Sagam Shudobis pirdapir etershia telekompaniya Georgian Times-i tkven uqurebt gadatsemas druuli kitqvebi Ekas Ekhtiashvilitan ertad natsionaluri muzraoba uqvet saprotesto aktsieebs anonseps kartuli otsneba am proces komikurs uzodebs da atskhadebs rom realuri politikis shetsla aghnishnul partias da opozitsias agharzaluts radgan isini sazogadoeba mtavad gariqa da akhla tavad partiis shignit mimdinare procesebi akt mosagvarebeli meore da mnishnalovani tema romelits dges dakhval Europarlamentis mtavari tavsa Tehi gaxteba Evropis saxalxo partiis mier momzadebuli rezolutsia Mikhail Saakashvilisatvis personaluri sanktsiebis daqesebis sakitxs ganixilavs miigebs tu ara da Kenchestrashi monatsileoba sruliad Europarlamenti da shesadzuloa tu ara Bidzina Ivanishvilis daemukros piradi sanktsiebi erteti mtavari tema aris vendetis gzit Mikhail Saakashvilisatvis politikuri pasuxisgeblobis da samartlebuli pasuxisgeblobis daqeseba asebe politikur protsesebshi sakartveloshi mdinare politikur protsesshi negativuri roli shetanitsatvis ai aseti am rezolutsiis dziritadi natsili dges diskussia gvaqs ჩვენ ეთერში და წარმოგიდგენთ პარტიებს მთავარ ასე ვთქვათ ნიშნულოვან პოლიტიკურ აქტორებს დღეს ქართულ პოლიტიკურ ბაზარზე და მის ლიდერებს. Მაშასე ნაციონალური მოძრაობა გიორგი კაპანაძე, თაზო დათუნაშვილი ლელო საქართველოსათვის, ლადო ბოჟაძე ქართული ოცნების უცხოელი სპიკერი და გიორგი რეხვიაშვილი მოქალაქეები ძალიან დიდი მადლობა რომ მოგწანდით. Მადლობა ყველას. Თაზო, მოდი თქვენგან დავიწყებ. Დიდი ხანი არ ყოფილხარ ჩემთან ეთერში. Მადლობა რომ მოხვედი. Პოლიტიკური პროცესი და მის ირგვლივ განვითარებული მოვლენებით მთავარი თემა მაინც არის მიხელ სააკაშვილის кейსი ევროპარლამენტი ბიძინა ივანიშვილის დასანქცირების საკითხს განიხილავს ხვალ როგორც მე ვიცი უკვე რეზოლუცია კენჭის ყრაზე დაგება შენი პოზიციები და თქვენი გუნდის ამ საკითხთან მიმართებაში როგორია რამდენად ლეგიტიმურია ევროპარლამენტის აღნიშნული ასე ვთქვათ ბიძინა ივანიშვილისადმი ევროპარლამენტის ძირითადი პარტიების ქმედებები მისი დასანქცირების შესახებ მოგესალმებით, თქვენ მოგესალმებით ჩვენს დანმაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. Მიხელ სააკაშვილის მდგომარეობა დღეს და ეს საკითხი პოლიტიკური ზოგადად ჩიხში აქცევს მთელს პოლიტიკურ პროცესს. Ერთის მხრივ, ეს ადამიანი არის ცალსახად წამების მსხვერპლი, მის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ძალიან მძიმე. Სუფთა ჰუმანური თვალსაზრისით ეს არის უბრალოდ Absolutat მიუღებელი ჩვენი პარტიისთვის და ჩვენ ერთ-ერთი პირველები ვიყავით ვინც თქვით რომ ერთის მხრივ წმინდა ჰუმანური და ადამიანური ფაქტორიდან გამომდინარე აუცილებელია რომ სააკაშვილი იქნეს გადაყვანილი ან უკრაინაში ან მესამე ქვეყანაში სადაც მას ადეკვატური და სათანადო მკურნალობა ჩაუტარდება და მეორეს მხრივ ამ საკითხს უნდა შევხედოთ აგრეთვე რაციონალურად ჩვენ პოლიტიკოსები ვართ პოლიტიკური პროცესის ნაწილი ვართ და ცალსახაა რომ მიხეილ სააკაშვილის საკითხი ჩიხში აქცევს ამ ქვეყანაში მთელს პოლიტიკურ პროცესს, იმიტომ რომ ასეთ ვითარებაში შეუძლებელია რაიმე ფორმის ნორმალური დებატი გაგრძელდეს. Აგრეთვე სააკაშვილის საკითხი მე არ მინდა რომ გამოგვჩეს ისიც, რომ სააკაშვილისა და გვარამეას საკითხი აგრეთვე მნიშვნელოვან როლს თამაშობს იმ 12 პუნქტის შესრულებაში, რომელიც ჩვენ დავალებული გვაქვს კანდიდატის სტატუსის მიღებისთვის შესაბამისად თუ ჩვენ საზოგადოების დაკვეთა ისევ ასეთია და ბოლო კვლევა მაჩვენეს რომ ევროკავშირთან მიმართებაში საზოგადოების დაკვეთა ისევ 80%-ის ფარგლებში არის დადებითი მაშინ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ რომ ეს შესრულდეს აქ უკვე აღარ შევალ რაღაცა პოლიტიკურ მეტ დეტალებში ჩვენ პარტიაში მეგვაჩნია რომ აბსოლუტურად ლეგიტიმურია დასაქცირების საკითხი. სწორი რამ არის მიხეილ სააკაშვილის ამ საპატიმროდან განთავისუფლება და მესამე ქვეყანაში გადაყვანა ეს ერთი და მეორეს მხრივ რა თქმა უნდა ლეგიტიმურია ბიძინა ივანიშვილის დასაქცირება იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი არის ქართული ოცნების ჩრდილოვანი მართველი ქართული ოცნება სამწუხაროდ ეს ქვეყანა ეხლა რაც არ უნდა ველაპარაკოთ გაუთავებლად იმაზე რომ ქართული ხალხი ერთგან არის და საქართველოს ხელისუფლება მეორეგან საქართველოს ხელისუფლება წარმოადგენს ამ ქვეყანას და საქართველოს ხელისუფლებამ გააკეთა გეოპოლიტიკური არჩევანი რუსეთის სასარგებლოდ და ეს გეოპოლიტიკური რუსეთის სასარგებლოდ ჩვენი გეოპოლიტიკური არჩევანი დღეს ქართული ოცნების ხელში არის რუსულ ორბიტაზე ყოფნა ყველაფერი ამისკენ მიუთითებს მე არ მინდა ხოლმე რაღაცა ტრადიციული და კლასიკური არგუმენტებზე ვილაპარაკო მაგრამ გუშინ წინ მაგალითად სტატისტიკა გამოქვეყნდა საქართველოს საქსტატის 2020 წელს მაგალითად იმ
ის რასაც ქვია ეკონომიკური უსაფრთხოება და მოდი ავიღოთ სამი ძირითადი, ორი ძირითადი მაჩვენებელი შორს აწავდეთ ეკონომიკური უსაფრთხოების. ეს არის საწვავი და ეს არის პურის ფქვილი. Puris pkhvilis importi rusetidan gazdili aris 500% da sakartvelo srulad ari damokidebuli rusetidan shemosul puris pkhvilze da meores mkhriv saqvavi agretve 350-450% ari gazdili importi rusetidan da tavari importiori saqvavisa anu bazris sadgat 70% uchirevs rusets federatsias marto es ari imistvis satkmela sakmarisi rom samtsukharot am kveqanam airchia კონკრეტული გეოპოლიტიკური არჩევანი, რაც რუსეთის გვერდზე დგომას ნიშნავს. ამიტომ დასანქცირება ბიძინა ივანიშვილის, დასანქცირება სხვა იმ აქტორების ქართული ოცნებიდან, რომლებიც აქტიურად არიან კოლაბორაციაში რუსეთის ფედერაციასთან, არის სწორი საქციელი ჩვენი პარტნიორების მხრიდან და ამას მივიჩნევ დახმარებად. Ძალიან დიდი მადლობა. Ну, რა თქმა უნდა, ლოგიკურად ლადო ბოჟეტემ უნდა უპასუხოს ამ თემას, იმიტომ რომ დასანქცირება არის ლეგიტიმური და რუსეთის სასარგებლოდ მუშაობთ. Მთლიანად ხელისუფლების არჩევანი არის რუსულ ნარატივზე და რუსულ გეოპოლიტიკაზე მორგებული. ეთანხმებით თქვენი ოპონენტის ამ მოსაზრებას? ხო, ალიცი თქვენ რომ იქნება კენჭის ხრა. Კიდევ ერთი რეზოლუციის, რომელიც ისევე როგორც წინა რეზოლუცია სავსე არის ყვილებით, დეზინფორმაციით და უბრალოდ უზუსტობებით. Და როგორც ჩანს, ყველა დადგება კენჭისყრას და დიდი ალბათობით შეიძლება ისევე მიიღონ რეზოლუცია, როგორც მიიღეს მანამდე, თუმცა ამ რეზოლუციასაც მოყვება იგივე შედეგი, რაც მოყვა წინა რეზოლუციას და როგორც მანამდე ითქვა, ასეთი ტიპის რეზოლუციებს ჩვენთვის აქვს ჩალისფასი, სწორედ იმიტომ, რომ ეს არ არის სიმართლე და იქ ერთ სიტყვას ვერ იპოვის ვინ არის სიმართლე. ახლა რაც შეეხება ლეგიტიმურობას ამ თვალსაზრისით, რაში შეიძლება გამოიხატოს ადამიანის დასანქცირება, რომელიც არ არის პოლიტიკაში, რომელიც წასულია პოლიტიკიდან და უნდა დაასანქცირდეს, რატო ვერ გავიგე. Თუ თაზოს მიუყვებით მის ლოგიკას, აღმოჩნდება, რომ ივანიშვილი უნდა დაასანქცირდეს იმიტომ, რომ ქვილის იმპორტიორებს ქვილი შემოაქვთ ხორბალი რუსეთიდან. ან საწვავი შემოდის რუსეთიდან შემოგწეს. ანუ ხვალ თუ პირობითად ბიძინა ივანიშვილს დაასანქცირებენ, ქვილი შემომტანები აღარ შემოიტანენ რუსეთიდან ქვილს. ვაიმე, ბიძინა დაასანქცირესო, ან საწოს აღარ შემოიტანენ თუ რა ლოგიკა? ან საწვავის შემოტანა, ან ქვილის შემოტანა რაიმე სხვა რა კავშირშია საგარეო პოლიტიკასთან? მით უმეტეს, როცა დღეს ვიდრე თაზოსგან ასეთ საინტერესო განცხადებას მოვისმინეთ, მანამდე მოვისმინეთ იანს სტოლტერბერგის განცხადება, რომ საქართველო არის ქვეყანა, რომელიც არის მოწყვლადი რუსეთთან მიმართ, რომელსაც ახლაც აქვს საფრთხეები რუსეთის შეჭრის. Და რა ჩამონაშალი, ანუ რა არის ის არგუმენტები, ხო, ანუ ქვილი და ის თაზოს არ უთქვას მთავარი მაგალითად ის, რომ საქართველოს ასევე გამოაქვეყნა ის, რომ უპრეცედენტო რაოდენობა, დაახლოებით 4 მილიარდი არის ბრუნვა ევროკავშირთან და მათ შორის 800 მილიონი არის ექსპორტი, საქართველოდან ექსპორტირებული საქართველოში დამზადებული პროდუქცია და საწარმოების რიცხვი, რომელსაც და კომპანიების რიცხვი დაახლოებით 1000-მდე ავიდა. ხო, ეს არის ისტორიული მაგალითი, ოღონდ ვინ შეუწყვამ საწარმოების გასულიყვნენ ევროკავშირზე? ვინ შეუწყო ხელი გაფართოებულიყვნენ ეს ყველაფერი? ვინ მოიტანა თავისუფალი ვაჭრობა ევროკავშირთან და ასე შემდეგ? გეგონება სხვა მოიტანა და არა რეზოლუციაში. მოდი დავაზუსტოთ, რეზოლუციაში დასახელებით წერია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, კი არა და მნიშვნელოვანი ბრალი მდგომარეობს მიხელ სააკაშვილის საქმეში. მიხელ სააკაშვილისადმი ვენდეტის გზით სამართლებრივი პასუხისგებლობა. გიორგი კაპანაძეს მოусმინოთ, ნაციონალურ მოძრაობას, სააკაშვილის პარტიას ის წარმოადგენს და ლადო შემდეგ უკვე გაშლილად უპასუხე ყველა ამ თემას. პირველ რიგში, ეგა მადლობა მოწვევისათვის, მინდა დავიწყო სოლიდარობის გამოცხადებით ახალგაზრდა მხატვარს, გამოუცხადა სოლიდარობა, რომელმაც გააკეთა წარწერა კედელზე. ხელოვნება არის ცოცხალი და დამოუკიდებელი და ამის გამო მას ფაქტობრივად იჭერენ. ეს ნიშნავს იმას, რომ სამწუხარო საბჭოთა ჯალათური სისტემის წარმომადგენელი წულუკიანი აგრძელებს რეპრესიებს ამ ხელოვანებს. ეცოლ მოძრაობა რეპრესიებზე და პარაკი ცალკე არის. და სამწუხარო არის ის, რომ ახალგაზრდა მხატვრებს არაძლევენ გამოხატვის შესაძლებლობებსაც. რაც ეხება მესამე პრეზიდენტის მდგომარეობას, ეხა ალბათ თითოეულმა თქვენგანმა დღეს უსმინა მე უფრო ნიკოლოს. მე არ მოვიყვან პოლიტიკოსების ციტატებს, არ მოვიყვან თუნდაც პარტიის წარმომადგენლების ციტატებს. თქვენ ალბათ ჩემო ძირფასო მეგობრებო, უსმინეთ მე უფრო ნიკოლოს, რომელიც პატრიარქის თხოვნით და დავალებით მივიდა მიხეილ სააკაშვილთან დღეს, მოინახულა ის პალატაში, გამოვიდა და ჟურნალისტების წინაშე საჯაროდ გააკეთა კომენტარი და მან თქვა, რომ ის არის სიკვდილის პირას.
და დაამატა რომ ნამდვილად ასეა. Tu, თქვენ ჯერ კიდევ არ გინახავთ მისის კომენტარი ვიდეოს სახით გავრცელებული ტელევიზიების მიერ, გთხოვთ რომ ნახოთ და თავად დარწმუნდებით რომ მე არ ვამეტებ ასე თქვა. Ამიტომ მაღალი სასულიერო პირის იერარქიის წარმომადგენელი, სინოდის წევრი, ადამიანი რომელიც ჩემი აზრით იმსახურებს ნდობას, იმიტომ რომ ის არც პოლიტიკურად ანგაჟირებულია, არც რომელიმე პარტიის წარმომადგენელია და ასე შემდეგ. Ამბობს ერთმნიშვნელოვნად და ცალსახად რომ მიხეილ სააკაშვილი კვდება. Amazia საუბარი მეგობრებო. Ესე იგი რა ხდება ამ თვალსაზრისით ხო? Პუტინი თავის მტერს ნავალნის კლავს ციხეში რუსეთში და ივანიშვილის რეჟიმი პუტინის მტერს ააკაშვილს კლავს ქართულ ციხეში. Და ის უბედურება, რომელიც ერთხელ უკვე დატრიალდა ჩვენს ქვეყანაში, ზღვარზე ვარ, შეიძლება კიდევ მეორედაც დატრიალდეს. Ანუ მხოლოდ ზვიად გამსახურდიას ტრაგედია არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ვისწავლოთ ჭკუა, რომ ჩვენ პრეზიდენტები არ უნდა მოვკლათ და მით უმეტეს არ უნდა მოვკლათ სხვა, ასე ვთქვათ, პუტინის რეჟიმების გასახარად. Ამიტომ ნახეთ რა ხდება, ხო? აქ საერთოდ მე მგონი ზეპარტიული საკითხებია, ხო? იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა სუსტად ვიცი, დარწმუნებული ვარ, რომ თითოეულ თქვენგანზე აისახება ნეგატივი. ხო, მაგრამ აი მიხეილ სარჯველაძე აკეთებს დღეს განცხადებას ილოპეზეთის. არა, კადრი გავრცელდა იმედზე, სადაც სააკაშვილის მდგომარეობის შესახებ არის კადრები. მიხეილ სარჯველაძე. საკმაოდ, არა, არ მინდა პერსონიფიკაციაზე არ არის საუბარი, ანუ არგუმენტზე ხელისუფლების. ხელისუფლების, რომ მიხეილ სააკაშვილი არის ორპალატიან იმაში მოთავსებული ოროთახიან პალატაში, რომ არის კარგ სამედიცინო სერვისი და პერსონალით აღჭურვილი მუდმივი ყურადღების დროს ძალიან კარგად ეპყრობიან. რატომ ატარებს ზვიად გამსახურდიას, რომელიც სადღაც პატრონობს და ყოველგვარი ხელშეწყობის გარეშე ამოხადა სული. აი ესეთი მუდმივი მიხეილ სააკაშვილი არის მოწამლული და ეს დადასტურებული არის ამერიკული ლაბორატორიის მიერ. მძიმე მეტალების სახით ის არის მოწამლული. ის მოწამლეს სავარაუდოდ პუტინის რეჟიმის წარმომადგენლებმა, მაგრამ შესაძლოა და არ გამოვრიცხავ, რომ ამაში ჩართული იყვნენ საქართველოს ხელისუფლების ზოგიერთი წარმომადგენელი მაინც. ამიტომ მიხეილ სარჯველაძე ექიმი არ არის, ის პოლიტიკურად ანგაჟირებული პირია, რეჟიმის წარმომადგენელია. Და რა თქმა უნდა, ეს როგორც პუტინის ისევე როგორც ისინი რასაც ავრცელებენო, ის სხვა კადრებია და ჩვენ ხო ვარცელებთ კადრებს, როგორი იქნება და პრობლემები გადაიხადება. საიდან აქვს ეგ კადრები? ნანახი ერთი ეგ მაინც კითხოს, რომელი ჟურნალი? არა, ტელეკომპანიით გავრცელდა. ერთი წამი ეგ ნახეთ. ესე იგი მიხეილ სარჯველაძე არის დაინტერესებული პირია. ისევე როგორც მაგალითად პუტინის რეჟიმის წარმომადგენელი ამბობს, რომ ნავალნის არავინ არ კლავს, რომ ნავალნი არ მოუწ ამლავთ, რომ ის დამნაშავია, რომ ის ციხეში უნდა იყოს დიდი ხნის განმავლობაში, იქამდე მაინც ვიდრე პუტინი მოინდომებს, ხო? დაახლოებით იგივე რიტორიკა აქვს ბატონ სარჯველაძეს, რომელიც არც პროფესიონალია ამ თვალსაზრისით, არც კვალიფიციური ექიმია, არც დასკვნა უნახავს, ის ეყრდნობა რას? სახელის უფლებას. ეს მარტო ბატონ მიხეილის განცხადება ხო არ არის? არა, ზუსტად არ არის. ეს და მომეცა საშუალება რომ დავამთავრო. და ნუ გადაყავს პერსონიფიცირებაში და ამას ვამბობ, ეს არგუმენტებია მთავარი. მიხეილ სარჯველაძე და ზოგადად მიხეილ სარჯველაძეები ეყრდნობიან სამთავრობო მედიების მიერ გავრცელებულ კადრებს, რომლებიც არიან პროპაგანდის ნაწილი. ამ ხელისუფლების პროპაგანდა დგას მათზე. და ამიტომ მათ მიერ გავრცელებულ კადრებს, როცა ეყრდნობა რეჟიმის წარმომადგენელი, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება არ იყოს სანდო და საზოგადოებისთვის არ არის სანდო, მაგრამ მე გეუბნებით ადამიანზე მიგითითეთ წეღან, რომელიც დღეს გამოვიდა, მეუფე ნიკოლოზი, რომელიც არის სინოდის წევრი, მაღალი სასულიერო იერარქიის მქონე წარმომადგენელი და მან დღეს, მეგობრებო, გარკვევით თქვა, რომ მიხეილ სააკაშვილი კვდება და დაამატა რომ ნამდვილად ასეა. და თქვა რომ მსგავს ვითარებაში მას ადამიანი თავის სიცოცხლეში არ უნახავს. ეხლა როგორ ვისვენდოთ, ხო? ვენდოთ სინოდის წევრს, მეუფეს, თუ ვენდოთ ბატონ სარჯველაძეს და ზოგადად სარჯველაძეებს, რომლებიც თქვენ გეუბნებიან, რომ საქართველოში სიღარები არ არის, რომ კორუფცია არ არის, რომ გაჭირვება არ არის, რომ ბევრი სამუშაო ადგილია, რომ არავინ არ გარბის ამ ქვეყნიდან და ასე შემდეგ. ამიტომ რეზოლუცია, რომელიც შეიძლება ხოლმე იყოს ევროპარლამენტმა, მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ ერთადერთი ბერკეტი, რომ ჩვენ გადავარჩინოთ როგორმე მესამე პრეზიდენტი და უბედურება არ დატრიალდეს ამ ქვეყანაში, არის როგორც შემაკავებელი ფაქტორი მსგავსი რეზოლუციები და მათ შორის პერსონალური სანქციები. არა საქართველოზე როგორც ქვეყანაზე, არამედ პერსონიფიცირებულად ივანიშვილის სხვებს. და ნახევარი წუთში კიდევ ერთ რაღაცას დავამატებ, რომ რაც წეღან შემაწყვეტილეთ, მინდოდა მეთქვა. ესე იგი, ეს მდგომარეობა, რომელიც მესამე პრეზიდენტის თავს ტრიალებს, მეგობრებო, თითეულ თქვენგანს და თითეულ ჩვენგანს შეგვეხება. ეს შეეხება პენსიონერებს, იმიტომ რომ მათ ეუბნებიან, რომ თქვენ იცით რა,
არ იმსახურებთ ევროპულ პენსიას. ახალგაზრდებს შეეხება, რომელსაც ეუბნებიან, რომ თქვენ არ იმსახურებთ, რომ უკეთესი, კარგი, ღირსეული სამსახური მოძებნოთ. სტუდენტებს, რომელსაც ეუბნებიან, რომ იცით რა, აქ დარჩით, არ წახვიდეთ, არ მიიღოთ ევროპული განათლება. დევნილებს, სოციალურად დაუცველებს, სამხედროებს, პოლიციელებს, თითოეულ თქვენგანზე იმოქმედებს ნეგატიურად. თუ ის უბედურება, დატრიალდება ჩვენს ქვეყანაში. მადლობა. ლადო ბოჟაძე უპასუხებს იმ ძირითად ბრალდებებს, რაც არსებობს ქართული ოცნების მისამართი ნახვანის გასაცადებლად. სააკაშვილის თემაზე მე არ დავაცადე პასუხი, ეს ნამდვილად გადმოვედი თქვენთან, რახან ამ საკითხს შევეხე, იმიტომ რომ თქვენ მის პარტიას და ახლა სკრუპულოზურად გასცემს იმ ბრალდებებს, მოწამლულია ცუდპირობებშია, უნდა გათავისუფლდეს და მოკლედ მესიჯები მთავარი, იცით ბატონ ლადო, როგორია თქვენი პოზიციები, რამდენად აღიარებს ხელისუფლება, რომ ის ძალიან მძიმეა? Პირველი საზოგადოებას რო გავუმარტოთ ხვალ რა რეზოლუციაც არ უნდა მიიღოს ევროპარლამენტმა, ეს არ ნიშნავს არაფერს და არცulis არაფერს, იმიტომ რომ რეალურ რეზოლუციაზე გადაწყვეტილებებს იღებს ევროკავშირი სულ სხვა ორგანო, რომელსაც არ ჭირდება ტყუილებზე და დეზინფორმაციაზე დაფუძნებული რეზოლუცია იმისათვის, რომ თუ კონკრეტული იურიდიული ან ფიზიკური პირი არღვევს სანქციებს საერთაშორისოს დაკისრებულს ან რაიმე სხვა ტიპის პროცესებში არის ჩართული რუსეთთან მიმართებაში და სანქციებს არ ელოდებიან არავის. რა კუბილიუსი ყვაზე დადის ვინმე და არ რეზოლუცია ევროპარლამენტში არის პოლიტიკური განაცხადი. ხოლო განაცხადუნ კი ძალიან კარგი, მაგი მინდა თაზო რო თქვა თქვენ თვითონვე რომ ევროპარლამენტში არიან პოლიტიკოსები, რომლებიც არიან არა საქართველოს მოქალაქეები და მხარდამჭერები. ეგ ხო იქ სიგიჟია, აი მაგის თქმა ხო სიგიჟია. არა, ერთად. რა შეინტერესებს ვინმეს ეგრე და ინტერესებს? მე მაინტერესებს ქვეყნის პოლიტიკა. თქვენ რო ხალხს ატყუებთ, რომ ხვალო რეზოლუციას მიიღებენ, ამიტომ ივანიშვილი დაადებენ სანქციას და იმპორტიორი აღარ შემოიტანს ხორბალს რუსეთიდან, არის სისულელი. აი ამიტომ ვამბობ. არა, ეს ეგ არ არის სისულელი, ეგ არის შენი რაღაცა ძალიან მოკლე პოლიტიკური გაგებით. ძალიან მოკლე პოლიტიკური გაგებით. ეს რეზოლუცია იგივე სამარცხვი რო რას დააპირებე რომ იყო. რეზოლუცია არის პოლიტიკური განაცხადი. შედეგი რა დადგა? ხო, ამ რეზოლუციას კიდე უფრო მეტი პარტია უჭერს ფას. ამ რეზოლუ პოლიტიკური შინაარსი აქვს, მე მაგას გეუბნები, რა უნდა მოყვეს მაგას? შედეგი რა მოყვეთ? მაგაში ხარციები ოგონია რა მოყვება? არ მოყვება. გაგიმე არ ნერვიულობ. იმენ შენ მიწოდეს არ ნერვიულობ. შენთვის აქვს და არასდროს არ მიწოდეს. ეხლა რა შეიძლება საკა? პოლიტიკურ რეზოლუციას პარლამენტში აქვს პოლიტიკური დატვირთვა, მას არ მოყვება ოპერატიული. მერთან ფიდობაში მოახმაროთ ინიციატორებსაც და მიიღებებსაც. შეიძლება გამოდიდობაში მოხმარება რომ რეზოლუცია როა მოკიდებული კიდე მე უკიდო ნახარ შენზე რო არ ზრუნავდნენ შენ ქვეყანაზე დღეს ახლა მაგას გააკეთებდნენ კიდე თუ რა გონია რომ სააკაშვილის პარტია არ გააკეთებდნენ იმიტომ რომ მაგას რო სააკაშვილის პარტია ყველაფერი არის ტყუილი მარკ აი ადამიანები ჩემი ყველაფერი გონია რომ ნაციონალური მოძრაობის წევრები არიან ხო არა მხარდამჭერები არიან რა თქმა უნდა რატო გონია რომ მხარდამჭერები არიან რატო რატო რა უნდა იპიპის წევრი არის ნაციონალური მოძრაობა და ბუნებრივია ისინი დაინტერესებულები არიან რომ მათი პარტია იპიპი მე სექტა კი არ არის პარტიების გაერთიანება ადამიანური სექტა მაგ პარტიის წევრი იყო ორბანი და ორბანს საერთოდ აკრიტიკებენ 24 საათი ლადო ნუ იტყვებით ხოლმე ეგეთ რაღაცებს არ მოსულა ფოსტა მე თუ არაკრიტიკებ არა, მაგას არ ძახი იქაც რომ პარტიის წევრები არიანო. კარგი, სააკაშვილის კეისი, რამდენად? ნუ ამახსენებ ხო რაღაცა. არ მოსულა ეგრე ფაქტების დამახინჯება. ენა რეზოლუცია არ არგონია. მოყვა შედეგი რამე? ხო, ცოტა უფრო სოლიდურ ადამიანებს მიმაჩნიხარ, ვიდრე აი მაგებს ლაპარაკი ახლა. ალუ და გულისხმობს, ნუ დაემს გავსები. თაზო. რა? წინა რეზოლუციას რამე შედეგი მოყვა? არა, ანუ ასყალიდეს არ მოყვა. შეიძლება ხო მიიღო. კაი, ეხლა გადავიდეთ სააკაშვილს. კაი, დაამთავრე. სააკაშვილს. იგი თავიდან მიიხსნე რა შეასაკა. ეხლა მიყვეთ სააკაშვილს. ესე იგი, სარჯელაძე არ არის ექიმი და მეუფე ნიკოლოზი ყოფილა ჰიპოკრატე. არა, მან თავის თავით ნახა, ლადო, სარჯელაძე არ შესულა. ხო და მაგას გეუბნები. არ შესულა პალატაში. ჩემთვის. პროფესორი არც სერგეინკო არ შესულა, ექიმი არის, მაგრამ თხოვეთ, მაგრამ არ შევიდა. ბატონი ხუნდაძეც არ შევიდა. ხო არიან ექიმები, ანუ პარლამენტში. არა, მოიცამეს, ერთ რაღაც მეტყვი და მე ერთად უპასუხე. პარლამენტში ქართულ ოცნებას ყავს ორი ნამდვილად კვალიფიციური ექიმი. პირველი დავით სერგეინკო და მეორე ბატონი ხუნდაძე, სახელი აღარ მაქვს. და კვალიფიციურია კაცო. არა, არის კარდიოლოგი თუ ერთ-ერთი მიმართულების ხელმძღვანელი არის ექიმია, ხო? ამ ადამიანს უთხოვთ ჩვენ საჯაროდაც, არ ვიცი ახლა, ისედაც ჩვენმა მეგობრებმა მგონი პარლამენტში, რომ თქვენ შედით კამერა იმაში, რა ქვია, საკანში თუ პალატაში, არა, მაშინ ციხეში იყო, ციხეზე იყო გადაყვანილი პრეზიდენტ ზაკაშვილი. ნახეთ საკუთარი თვალით, დარწმუნდით,
როგორ მდგომარეობაშია, გამოდით და საჯაროდ გვითხარით და ჩვენ დაგიჯერთ. გიორგი, ნახე, არ შევიდნენ. სააკაშვილი კი ანუ ბატონი სერგეი, რომელიც ჯანდაცვის მინისტრია. სამედიცინო ჩვენებები, რომელიც არ შევიდნენ, არ ნახა მოსამართლე. თუ კარგად არის, თუ ჯანმრთელად არის, შევიდნენ და ნახონ. და სასამართლო მიიღო ის გადაწყვეტილება, რაც მიიღო. ეს ერთი საკითხი. ეხლა რა შეიძლება სააკაშვილი თემით კიდე მანიფულირებს? სასამართლო კი არ მიიღო. მე მეგონა. ივანიშვილმა მიიღო. მე მეგონა, გიორგი, ეს საარჩევნო კამპანიის ნაწილი რადგან იყო, რომ მელია წასულიყო პარტიის თავმჯდომარეობიდან და ხაბეიშვილი მოგეყვანათ. ამისას ხომ მიახციეთ და ახლა კიდე აგრძელებთ ამით მანიპულირებას? რა არის მანიპულირება? რა არის მანიპულირება? მანიპულირება რა არის? კარგად არის, აი მართლა აი ადამიანურად. კარგად რომ იყოს. აი შეხედე კამერა. შეხედე. შეხედე რუსთავში. ანუ მის სიცოცხლე საფრთხე ემუქრება? არა. რა არის? და რატო გეთქვი? არ ჯანმრთელობა? გიორგი, როცა სააკაშვილი იქნება კარგად, რა ხავსავთ აი მართლა ვიცი. დაბრუნდება სააკაშვილი. ანუ არც ჯანმრთელობა, ჯანმრთელობა საჭიროა. არც სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. არის ბივამეჩი. 24 საათიანი ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ. დიახ. წერტილი? ჯანმრთელობას და მოწამლული არა მძიმე მეტალებითო დასკვნა რომ არის ამერიკელი ექსპერტების ამერიკული ლაბორატორიაში. ამერიკელი ექსპერტები რამდენი გადაუხადეს საქართველოსთან მოპარული ფული? 274000 არის გადახდილი. ანუ თქვენ ამბობთ რომ რაში გადავიგეთ? დასკვნაში რომელიც? ხო, მაგრამ ეს დასკვნა მოიცავს. მოიცავს. ლადო, ლადო. მოდი არ მოვატყუოთ რომ მართლა ეს ხალხი ვინც გიყურებს არ იმსახურებს ტყუილებს. კონკრეტული ანაზღაურება იმაში კი არ არის გადახდილი რომ ასეთი და ასეთი დასკვნა დაწერო. ამას რა თქმა უნდა ამ პროცესს თანძდევს ხარჯი. ეს არის მგზავრობის ხარჯები, ეს არის მომსახურეობის ხარჯები, ეს არის დოკუმენტაციის ხარჯები, ეს არის სხვადასხვა სახის ხარჯები, რომელიც აი ასეთ მდგომარეობაში მყოფ, ასე ვთქვათ, ჩართულ პირებს უბრალოდ თან ახლავს. ეს ხარჯებია თუ არა, არავინ, მათ შორის ამერიკელი ნობელიანტი ექიმი, კვალიფიციური ექსპერტი არ მოგთხოვს თანხავს იმაში, რომ აი ასეთი და ასეთი დასკვნა უნდა დავწერო. ეხლა ეს ხო მართლა მეამიტობა? საქართველო ის კი არ არის ჯანდაცვის დღევანდელი ჯანდაცვის სისტემა კი არ არის. უბრალოდ რიჩტო ძიმე მეტალები აქვს. რომელიც თქვენს აგავთ ორგანიში მეცამაქ და ნებისმიერ ადამიანს. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიჯო ძიმე მეტალებისგან ეკლაპარაკობ ხოლმე. კიდევ ერთხელ დოკუმენტის ყველა სიგიჟე კი არ უნდა. შენ ნახე. რამდენი გადაცემა არ ვიცი და კიდე ალბათ ესე მომავალი 6 წელი ყოველ უპირაში ერთხელ უნდა შევიკრიბოთ, ვიძახოთ ვაიმე, ნიკოლოზმა რა თქვა მეუფე, მე სხვა მეუფე, ან მინა რა. თქვენ შედით ბატონო და თქვენ ნახეთ. თავად დაწმული როგორ და სიამოვნებით თუ მიმიღებს. ერთი ორი სიტყვა მაქვს სათქველი, დიდი ხანია და ვეთყვი პირადად. ეხა რა შეიძლება რა შეიძლება სააკაშვილს? ბატონო, რა სიტყვა გაქვს სათქმელი იმაზე? მე გეტყვი რა ჭირდება სააკაშვილს? სააკაშვილს ჭირდება კალორიული კვება და სალათის ფურცლები კი არა და დიეტა. გეგონება პოდიუმზე უნდა გაიყვანოთ და იმ სილამაზის კონკურსზე. არამედ კვალიფიციური ექიმის მიერ დანიშნული კალორაჟი იმისათვის რომ მოიმატოს წონაში. და წონაში რომ მოიმატა აი ხო და ამ მდგომარეობაში მყოფ პირზე რომ ასე ცინიკურად საუბრო. აი ამ მდგომარეობაში მყოფ პირზე რომ ასე ცინიკურად საუბრო. ეს რომ თავისთავად ბევრ ამაზე მეტყვი. რა საუბრო ცინიკურად? მათ შორის პოლიტიკურ კულტურაზე მეტყოლეს, მათ შორის დამოკიდებულებაზე მეტყოლეს, მათ შორის ჰუმანურობასთან დაკავშირებულ პრობლემაზე მეტყოლეს. სააკაშვილი არიღებს ექიმის მიერ დანიშნულ საკვებს. თუ არ საბოს მიიღებაზე? თუ ვერ. იღებს ხოლოდ, ბატონო ვერ. თუ ვერ. და თქვენ მიტანით ჩიმჭაც უჭამ, ცხელი მჭადი რომ მიუტარდ ვერ შეჭამს გონია? ეჰ, კარგი. არა, რა კარგი რა. ანუ რა ზევდაობთ ეხლა რომ? სამწუხარო რა არის ის? სასახარო რა არის? ماشي გადავიყოლოთ ხელმოსაბა. სამწუხარო არის ის რომ ეს მდგომარეობა. გიორგი, ნახე, ეს მდგომარეობა ადამიანი ვერ იქნება ქვეყანაზე. თუ ადამიანი ვერ იქნება მომავალზე და თქვენ კიდე აი აქეთ იღების ყოველდღიური რომელიც უარს ამბობს და რატო ამბობს, კარგი ფიქრია. როცა ლაპარაკო მოწამლესო, როცა შევიდა გამოძიება და მოთხოვეს ჩვენების მიცემა, მოთხოვეს ანალიზების აღება, რატო უთხრა უარი? ანუ რას ამბობ ეხლა იცი? ნავალნი რომ მოწამლეს, პუტინის რეჟიმი წარმატებით რომ დაიბრუნდა. კარგი, ლადო დაასრულე გიორგის მაგი და გამარჯვება უნდა აიღო. და მე უნდა შევამოწმო რამდენი მომწამლეს კიდე და ჩავიდე. იქ სადაც იცოდა რომ უეჭველა დაიჭერდა და სააკაშვილი რა შემოიპარა. კარგი, მადლობა. იცი რა, სწორედ ამაზეა საუბარი რომ მოდი შეკა. ეხლა თქვენ სამწუხაროდ არ გეყოთ გამბედაობა, არც ჰუმანიზმი, არც პოლიტიკური კულტურა, რომ მიგეღოთ გადაწყვეტილება. როგორ ამას გასაზრდოთ? ერთი წამი. ანუში წერია
ერთიცა კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს პატიმარი მიგეღოთ გადაუვადდეს არ მიგეღოთ გადაწყვეტილება მიხეილ სააკაშვილის საზღვარგარეთ მკურნალობასთან დაკავშირებით გადაყვანის შესახებ და როდესაც ის გამოჯანმრთელდებოდა მივიდოდა იმ მდგომარეობამდე რომელშიც იყო ნამდვილად აიღებდა და დაასუფთავდა ძალიან დამეჩაგრა გიორგი რეხიას სააკაშვილის ერთი 41 რო ავიდა და მე 57 ამას კი არ გეუბნები. ერთი დაავადება მითხარი, რომელიც ის დადასტურებულა სააკაშვილს, რომელიც საქართველოში არ იკურნება. ერთ შეიძლება მოიწამოს. სადაც მოწამლეს ადამიანი ძიმე მეტალებით, იქ შეიძლება უმკურნალონ სათანადო. იმ პირობებში, როცა არც კი აღიარებთ, რომ მოწამლეს. ნახეთ, მილიონი რო დაურიგეთ ვიღაცებს. კარგი. მილიონი ეხვეწე. დაიყვანეთ ექიმი, მიეცით ფული და თქვენ. კარგი, ბადო. რეპლიკის სახით და შემდეგ გიორგი. ჩვენ მაყურებელს. აბა გვეგონი ხა ვინმე ჯერა რომ მილიონი რო გადაუხადეთ კონკრეტულ კომპანიას, გიულიანის მეკვიდრეები დაღებული, ქოში გორას მიწის დაკვეთის ფასია? ასე გონია, ასე შტერი გონია, ხალხი ხა მიჩუბრე. უბანია ქოსკო. მართ ეგეთი შტერი არ არის შენ როგორც უყურებ ამ ხალხს, მაგრამ მოდი ერთად. მე როგორ უყურებ, აბა რაღი არა. აი ერთი სიტყვა მიხარი სიმართლე, რომელიც აკვირდა. ის ყოველას ლაპარაკობ ხოლმე გონია რომ ჯერა ხალხი. არა, არა. უბრალოდ მე ვეთქვი მაყურებს. ერთი სიტყვა მიხარი რა ერთად ყურებ. ასახი უნდა გავს. აბა მოიცა. ეხელი საათაშვილი არის ერთი წამი. აბა ასახი რაც თქვა. ერთამის და გააგრძელებ. უბრალოდ ჩვენ მაყურებს მინდა უთხრა რომ აი ამ აბსოლუტურად აბსურდულ და შინაარსისგან დაცლილ დისკუსიას მოვიცმენთ კიდე დიდი ხანი და ამით იქნება მოცული ქართული პოლიტიკა. თუ არ გავშვებენ სააკაშვილს. ამ კაც არ გავუშვებ. კარგი, მადლობა. მაგრამ რა ვქნა? კარგი, მადლობა, ლადო, ეხვეცე. ეს კაც იქნება ცოტხალი ეს კაც უბრალოდ წამოვიდე მოიხთი სა. ეკა, ეკა, უნდა გამოხმაო. ილაპარაკოთ მომავალი ეკუთელი. ამ ფინანსებთან და ილაპარაკეთ, უნდა გიშალა. კარგი, არა, ცალკე რა, ცალკე. ეხვეცები არ გამოვა ეხა, მაშინ ორს დაგცვავთ, უნდა გადავინაცო გიორგისთან და ისევ ამ თემით ამ ბლოკში ეს თემა გვაქვს. გიორგი რეხვეშვილი მოხალაკეები მადლობა. თურმე კეზერაშვილი, სააკაშვილი და მერაბიშვილი არიან დემოკრატიის მამები და შუქურები და ივანიშვილი რომელიც პოლიტიკასთან შეხებაში არ არის, უნდა იყოს დასანქცირებული. ეს არის პოლიტიკური კორუფციის კლასიკური მაგალითი, ამბობს ქართული ოცნება და საკმაოდ ფესგადგმულია კორუფცია ევროპარლამენტში. თავად დაადასტურეს მიხელ სააკაშვილზე ვენდეტა როგორ არის, როცა ადამიანს მისჯილი აქვს კანონიერად და სასჯელს ყოველმხრივ საუკეთესო პირობებში იხდის. მეორე მხარეა ის, რომ მას აქვს სიმულაციების პოლიტიკა, რათა სასჯელს თავი აარიდოს. მოქალაქეების პოზიცია, რომ სააკაშვილზე გადის ევროპული ხაზი, ანუ ამბობს ნაციონალური მოძრაობა და ოპოზიციის დიდი ნაწილი, რომ აი დავასრულოთ ეს თემა ამ კაცის ევროპულ კლინიკაში გადაყვანით და შესაბამისად ჩვენ ევროპულ მომავალს უფრო დავახლოვდებით და პოლარიზაციას დავასრულებთ. თქვენი მოსაზრებები ამ საკითხთან დაკავშირებით, ვიცი რომ თქვენ გაქვთ ეს შეფასებები, რომ მან უნდა მოიხადოს სასჯელი, კი ბატონო, იქნებ უფრო მეტად დააზუსტოთ. გამარჯობა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ ტელემაყურებელს. უკვე წელიწადი და წელიწადნახევარია, რაც საუბრობთ ერთ და იგივეზე, რომ მიხეილ სააკაშვილი არის მოწამლული, რო კვდება, დღე-დღეზე კვდება უკვე, წელიწადზე მეტია, ხო? და ერთ და იგივე განცხადებებს ვაკეთებთ აქ სტუდიაში, წინა ეთერშიც განოცხადე, იმის წინა ეთერშიც და ანუ რა იცლება ამით, ხო? რეალურად ხედავთ, რომ მიხეილ სააკაშვილი არის ისე, როგორც იყო მანამდე. რა თქმა უნდა, მისი რა ისე როგორც იყო, კაცო, როგორი იყო? ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ მისი ჩანაწერები, დაწყებული ივნისიდან მოყოლებული დღემდე. ხო, ხო, ოფისის წარმომადგენელი ხარ თუ მეშლება? მე რა კავშირი არის? ისე როგორც იყო, ა? კი, როგორც იყო, ბოლო ერთი წლის განმავლობაში, ბოლო ერთი წელი არის ერთი და იგივე მდგომარეობაში, რაც კლინიკაში შევიდა მაგას გულის. ან მათ შორის წონასთან დაკავშირებული. წონაში იკლებს, ამიტომ ნიშნულოვანი, არა, ნიშნულოვანი, არა, არიღებს ის სათანადოდ, ეს დაოსება, არ მისაუბრია და გეუბნებოდი, ვარ გაწყვეტილი. აზრიდან ისე როგორც იყო, ხა ისეთი ფრაზა არ უკაცრავად, ხა ნამდვილად ვერ გავა ისა როგორც იყო, ბოლო ერთი წელი, ბოლო ერთი წელი არის, ანუ მოიმატებს წონაში და დაიკლებს, არ ის შეჭამს ან დაკლებს შეჭამს. ბოლომდე გამოახატინე კაცო, მე არ ჩავს ახლა. ხო ჩვენ ვერ დავიწყებთ იმის კალორაჯის ცვლას, ხო? დამასრულეთ და დაასრულეთ. მე ხვალ დაწყვეტინებდით. მოდი დამასრულეთ, დამასრულებინით. მართლა ვიცახი გაკურებული ვარ. იყავით გაკურებული. მეც გაკურებული ვარ თქვენი მთელი ნასლ მოძრაობის ისტორიით. ვიყავი, მაგრამ ახლა ესეთი რაღაცა შეიძლება, კაცო. ისე როგორც იყო? შეშფოთებულიც. კარგი. ხო, რა შეეხება ანუ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, ადრეც აღვნიშნავს, რომ არა მარტო საქართველოს პრეზიდენტის, არამედ ნებისმიერი საქართველოს მოქალაქის სიცოცხლე და ჯანმრთელობა არის მნიშვნელოვანი. Yeah. რა თქმა უნდა, უნდა იყოს მისი ჯანმრთელობა, სიცოცხლე უზრუნველყოფილი, ამიტომაც არის ის
Sau întrebăci atunci unde, își ucargăti cos, când ai dudat cicheșii, ho, aux, jantelobis probleme, bii aricoi bie, bătăna a doua aricoi, îi medicamente, probleme, bie, cei care au nișnăven, aruți, gegimisnăceli atu, arari verșe, olam detalii, tunca, ai cine bie, tascu nebida gaum din are, șemzli atu, coisro, tviton aricoi, îi bătăna a doua, îi zâmbli, îi calorajis, sacoi, ro, uket, uket găhteste gaum jantelobi, tunca, anu, sâmbătă harot, sâmbătă harot, ra, aricoi, ro, anu, ești celi, guți, sâmbătă saubari. Nu, am gomare obari, mă stăm dacă o șirebi. Ana, hațel s-a mirit, e gheț, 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 Huti, Epsi, Maxim, Shuidi, Magnitudis, Mitsis, Shem, Tovashi, Atita Sioda Ingreva. Amazon, Shuidi, ar saubrot. Realul ar fi udidesc tragedis cine șeuart, dar ce în rasul ei, tot sau brotro, Mihail Saakashvili, una gada iguanon, tu ar una gada iguanon. Ugați, ai gasa gebi, adam e soțul Mișelovania, tu ți-a scos sa getrebi sa stomi uhedot, scos sa getrebi sa mi-l scos. Paralelul regim și arhteb, on tauri tema una e os Mihail Saakashvili, dar ce? Istoria, ramdena, da, legitimuri, europarlamentare, bizgans, hobaro, mai ceveni, da, sau luri, chezi, hosa gebuli, Saakashvili, sac misirului. Așuze vericne, bă, cei da saluri orientate, dar măcar de vreo auzit lebeli, are acum scăzut scump pe urisă, că trebuie torment puțin de gegma magalita. Ce tu torment puțin de gegma? Ce vas rulă? Ce vrei să? Ei, tehnic și mai degeneri națiunile, răgază cu ei puncti. Tunca zilita de săgeți că tu ikne bă, șase rulă bolii, tormenti ei puncti. Am știut coșii, Mihail Saakashvili ikne bă tuara, gada guanis, sau guaret, sau curnalut. Tu săgeți tu lucrătă na după curnalu băutar de bă, vericne bă, tauri gădam scuete, am știut coșii. Da, vericne bă, tormenti ei șase rulă. Da, n-a fost, rezoluția s-a gândit așa. Și apoi așa s-a văzut că bulo xasiet iar așa da n-a fost răgaz cu trebuie să mi-i găsesc. Ce puteți să luați niarei oficialul? Canam de obis, ilibis, uțco cu cei de asfalt parteni obis, cu etne obis, oficialul ilibis, ganz xade obis. Iar greu e americii tau dat suis divnis, ho ganz xade bronat cu aro sacartuelo bolot ilibis ganolubași da axlo da gahrmava urtirtoba da salutan. Ei sari mișelovani, americii ganz xade obis, europoli ți-am cu ane cu etne obis ganz xade obis. Dar a congratulii șeile bar agat micerzoe bule romele partiis. Am știut că și Zelenski s-a gândit că a fost un pic de omșiar, iar Damiani s-a gândit că a fost un pic de omșiar. Armii de amas detalii și ce Sakartvelo, Gahrmava, Euroatlanticul, Mertulimit, Sula. Tu aris nișnulumani, tu kentuis. Asta e Moldovis prezident zganshadebebi. Ai tu aris. Ai găsit obrebit, Americis, Afrangetis, Zitadi, cu ecnebita, tu aris obrotro, Zelenski la zganshadeba Gahrmava. Politicul e figura. Tu aris, Sajerto, deha, mai interesant, e tu aris. Ucrainis prezident zganshadeba, Polonis prezident zganshadeba, Moldovis prezident zganshadeba. Aris nișnulumani, e tu. Nișnulumani, e tu. Mere, rasambu, benisini, u gdept curs. Am făcut toți Zelenski în Ganatschada, Rogor Aratu, Arvere, Ganatschada, Arvere, Mesagartul și de politică și Mevica, ce mi-a făcut? Ce mi-a făcut? Ce mi-a făcut? Istau, ce mi-a făcut? Ce mi-a făcut? Ce mi-a făcut? Ce mi-a făcut? Am omși, Arune Salos, Arune Salos, Mihail Saakashvili, Ganatschada, Arune Salos, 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 Ucraina și ro, Mihail Saakashvili, dai cluz ona și tu, dai cluz ona și amaze, briefing-ul zice că te vedeți ganscha de lips. Omi sunt gomare ubașim, copii prezidenti. Romelic, am hela monstru, se eume, ba machoris, imisat, usrom, tkvensku ekranaș, de tkvensku ekranaș, eko sem švidoba, tam telm soplio și civilizabil masamkarom, da imarčus, nahulubs dros. Eca, mi-a dat press conference. Americis, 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 Americis,
ედოსტინის განცხადება თქვენთვის მისაღებია ამერიკის ანუ რა თქმა უნდა რა სიტყვით ამას დაკავშირებით ანუ ედოსტინის განცხადება ჩემთვის არის ყველაზე მთავარი და აქ ჩანს რეალურად ჩემი ქვეყანა მიდის თუ არა ევროპისკენ თუ რუსეთისკენ არათუ კონკრეტული რომელიმე ევროპარლამენტარი გადავდოთ გვერდით ზელენსკიც კი ექვემდებარება ამერიკის ძირითად პოლიტიკურ თანამდებობის პირების რჩევებს და მითითებს ხო? ჩვენ ახლა ორ საათს საუბრობ. არა, ჩვენ ხო რაზე საუბრობთ ხო? მე საუბრობ. პრეზიდენტ სააკაშვილი კარგად არისო, ეს ხო არ თქვა? მან თქვა, არა, ჩვენ საუბრობთ რომ ეს რაღაცა რუსეთში მივდივართ, რუსეთისკენ არის ჩვენი გეზი და ასე შემდეგ და იყო საუბარი რომ რეზოლუციაზე დაისვა, შეკითხვა ხო? სააკეთებს იმიტომ რომ ამერიკელები ყველა მცდელობას არ დაიშურებენ არც მცდელობას იმისთვის რომ ჩვენ დახტომო ნირმორბიტაზე, რასაც ქვია ამერიკაში. და გააღრმავას ამბობენ, მე შეიძლება თქვა ზოგადად განცხადები ჩვენ და შემოიფარგლოს მაგრამ გამტკიცდა და გაღრმავდა ახლა ეგეთი ტერმინია მე უნდა გიხაროდეთ რა ვიცი ჩემი აზრით ეს საწყენი არ არის პირიქით გიხაროდეთ და ვამაყობდეთ იმით რომ ამერიკა მსგავს განცხადებას აკეთებს დაფინანსება გაგუზარდა თავდაცვის მიმართულებით ხო ანუ ეს სასიხარულოა პირიქით როგორც ქართველი მიხარია და ასე აღნიშნა ამ საკითხს რატო გთხინთ და რატო ბრაზდებით ამაზე რუსეთის ტერიტორიაზე წარმოდგენილი როგორც წესებულება რომ საუბრობთ რა ახლა ხვალ მიიღებს რეზოლუციას კარგია საუბრობთ ხო რეალობა ეგეთი ხრა უკნა და პირიქით ანუ ჩვენ უნდა დავიწყოთ ჩვენი ქვეყნის ინტერესები პირიქით უნდა მოუწოდებდეთ რომ არ დაასაქციონ საქართველო პირიქით უნდა მოუწოდებდეთ რომ არ მოხდეთ დასამცირება და ჩვენ რაღაც სიამაყის გზნობით საუბრობთ ხო საქართველო და ბიძინა ივანიშვილი ერთად იგივეა ივანიშვილი არ არის საქართველოს როგორ შეიძლება იყოს აკანონო არ გამორიცხავს თქვენ სამწუხაროდ არ გამორიცხავს საქართველოს სასანქცირებას ივანიშვილის გაივიგივებას იმასთან რა ქვია საქართველოსთან როგორც სახელმწიფო თუ დასაქცირდა ბიზნესი ივანიშვილი მაგაზე ლადო უკვე საქართველოს გამომდინარე დასაქცირდა მადლობა გიორგი მადლობა არა მადლობა პერსონას ატომა დაასაქცირო თუ კავშირი არ აქვს ქვეყანასთან იმიტომ დასაქცირდება რომ რატო თუ არანაირი ჩარევა არ აქვს ხელისუფლებასთან გავლენა არ აქვს არაფერი ხელისუფლებაზე და არის ყველა შემთხვევაში საქართველოსა შეეხება სანქცია. კარგი, თემა რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია უკრაინის ოფიციოზის ლადო. შეხარობას უკვე განცხადებები რომ ჩვენს მოქალაქეს თქვენ პოლიტიკურად დევნით ჩაგრავთ და სასიკვდილო პროცესამდე მიყავთ. რა სიტყვი ამ პროცესთან დაკავშირებით? აქ ეხა სხვადასხვა თანამდებობის პირები ახსენეს და ჩემთვის ამ ქვეყნის მოქალაქე ავარია ვინ ამბობს სიმართლეს და არა ის ვინ რა თანამდებობის პირი არის. იგივე ბატონ ზელენსკისაც მიხედავ დიდი პატივისცემისა ის ნაწილი, რაზეც მან მიხეილ სააკაშვილზე ისაუბრა, მე ვერ დავათანხმები, იმიტომ რომ ეს უბრალოდ მარტივად რო თქვა და არის ტყუილი. ეგ შენი უფრო. რა შეეხება უკრაინის მოქალაქე მიხეილ სააკაშვილი, ვიდრე პრეზიდენტის რანგში საქართველოსთან გაიქცეოდა და ვიდრე 2015 წელს ოდესის გუბერნატორობის გულისთვის საქართველოს მოქალაქეობაზე უარს სითხოდა და უკრაინის მოქალაქეობას მიიღებდა. მანამდე ის დანაშაულები ჩადენილი მიხეილ სააკაშვილს არ გაქცეულა საქართველოს პრეზიდენტის ირგვლიანი საქმეს ეს ეხება საქმეს საქართველოს 7 ნოემბერს უცურა თავისი უპირობო უბედურება არ დაატრიალეს ამ ქვეყანაში მიხეილ სააკაშვილი უკრაინის მოქალაქე კი არ იყო საქართველოს პრეზიდენტი იყო და დღეს თქვენი რეალური მართველის და ფაქტობრივად გამოიყვანეთ სააშკარაოზე ის დგას ხაბეში ის დგას ქვეს უკან ივანე მერაბიშვილი იმის ხელს ბედობა დაატრია მიხეილ სააკაშვილი პრეზიდენტი იყო მაშინ როცა 26 მაისს ამ ქვეყანაში ასევე უბედურება დაატრიალეთ და მიცვალებულები მაღაზის თავზე შემოვალაგეთ ტყუილია ეგ და მიხეილ სააკაშვილი საქართველოს პრეზიდენტი იყო ბარბარე რაფალიანსი მოკლა ლეგალურად 20 მილიონი დახარჯა კანონიერად გამჭვირვალეთ და 9 მილიონი კიდე დახარჯა თავისი გულის გასახარად ისე როგორც უნდოდა. ამას ედავება საქართველოს სახელმწიფო მიხეილ სააკაშვილს. მიხეილ სააკაშვილი უკრაინის მოქალაქე არ არის და კი არაფერი უჯიბგირია და ვინც დანაკი არ დაურთხია რომ არიქან უმიჩაგრავთო. რაზე ჩაიდინა დანაშაული მაშინი საქართველოს მოქალაქეც იყო და მეცაც გეტყვი საქართველოს პრეზიდენტი. როცა არისო საქართველოს მოქალაქე და უკრაინის მოქალაქე ჯერ უკრაინიდან გამოიპარა და მერე საქართველოსში შემოიპარა
იმაზე ეგ არ არის მკითხულებები და გააგდეთ. კარგი, მადლობა. მოდით ახლა. გაეცი პასუხი და თაზოსთან უნდა გადავიდე, რომ დავასრულოთ ეს თემა. დავასრულოთ ეს თემა. ნოემბერი აქვეყანაში 26 მაისი არ ყოფილა. ერთი წამი. ბადრი პატარკაციშვილი ცოცხალია, გირგვლიანი არ მოუყვება თუ როგორ არის? გაზრდა ისტორიის გაკეთილები რა თქმა უნდა. ის პროვოკაციული ცილის წამება. ბენზური აი ასე თქვა სპეკულაცია რომელიც დაიწყო ქართულმა ოცნებამ ხელისუფლებაში მოსვლა დღემდე გრძელდება აი ბარბარე რომელი დაიწყო გარდაცვალების უბინძურესი სპეკულაციით დაიწყეთ და დღემდე აღგრძელებთ რომ აი რაღაცა ორი ადამიანის ცხედარი შემოდეს აი ჯიხურის თავზე რომელიც ვერავინ ვერ დაამტკიცე იმიტომ რომ ასე რა ასხვის გებლები შეარის არა პარტიაში რომ დაამტკიცე პარტიაში რომ დაამტკიცე არავინ არ დაუჭერია ოცებული დაწარჯავი და მომალავდი დამდენი ხანი ვარომერებისთვის რომ გამოაჩინეთ ქეთები ბიუტონ არიცი და ეხა რამდენი ადამიანი მოდის რამდენი შემოდის მაღაზიაში კარგი მადლობა ძალიან კარგი, მადლობა. არიცის დაზო, მაგრამ მაგას გეუბნები ვანო მერაბიშვილმა იცის? მომიყვარ პარტიაში უთხარ და მოგიყვება ყველა. ყველა. ყველაფერს მოგიყვება. სამწუხაროდ, აი ამ. რამდენი ადამიანი დაიჭირეს? რამდენი ადამიანი აწამეს? დადეს დაპირი დაალეწეს და ასე შემდეგ. შარო უბაიძეს მისი ოჯახი და ბერწყო. მადლობა, მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მოდი. ალების დათხრა ხო და გავაწყო, ხო? გიორგი, მე მადლობა დავარი თქვენ. პორტავა. ზოგ მაის ბედურება და გავიწყდეთ, ხო? ვერ ვისაც ხო თქარიას ეზა ახლა თქვენი სტრატეგიული პარტნიორია და მე მეუბნები? მადლობა, მადლობა, ამ თემა უნდა ამოვწუროთ, ვერ მოვიგდები და თაზოდაც უნდა დაიწყო პარლამენტი. დიდი რამბებსაც სამაყოფია, რომ ის ვალდებულება არის. დიდი რამბებსაც გათხარია გაყარეთ, დღესაც აღარ გახსოვდა თქვენი სტრატეგიული პარტნიორი რატო არის? მადლობა, მადლობა გიორგი სალადო. სტრატეგიული რატო ამბობს, რომ რუსეთის კაცი არ არის? აი, მადლობა. თაზო, თემა რომელიც ჩვენი გახილვის მადლობა, მადლობა, მადლობა. მადლობა, თაზო, ნუ გარამწვავებ, ხო? პრეზიდენტი წუხს ირანულ მამლებზე, ანტიკვარიატზე, სასახლიდან გატანილ სურათებზე და არ წუხს პოლიტპატიმრებზე, ჩვენს ევროპულ მომავალზე, იმიტომ რომ არც ერთ რეზოლუციას და მოწოდებას არ ასრულებს. ეს არის ივანიშვილის კარზეური გაბოროტებული ადამიანი, ზურაბიშვილის და წულუკიანის კინკლაობა, სერგო ჩიხლაძე წერს სტრატეგია აღმაშენებლიდან. თემა No comment ამ წარწერით საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა Facebook-ის გვერდზე ვიდეო რგოლი გავრცელა, რომელიც კულტურის სამინისტროს გენერალური ინსპექციის წარმომადგენლების მიერ ორბელიანის სასახლიდან ხუთი ნამუშევრის წაღებას ეცნობოდა. კულტურის მინისტრის წინააღმდეგ ძალიან ესეთი აგორებული კამპანია ხომ არ ნიშნავს, რომ თეა წულუკიანი რაღაცნაირად ნერვებს უშლის პროცესს ოპოზიციას და შეიძლება ითქვას, აი ძალიან ბევრი მისი მომხრე ამბობს, რომ მას სწორედაც რომ ძალიან ბევრი გააკეთა ქართული თეატრისა და კულტურის მომხრეს იცნო. Ну, ყოველ შემთხვევაში ამ სტუდიაში რატო ნახე ამას წინათ ერთი და ძალიან მეწყინა ეგ ამბა. ხო, არა, მაგ საკითხზე გადავით ახლა, ხო, არა, იგი იქნება კონსპირაციის თეორიები ვეძებოთ. თეა წულუკიანის წინააღმდეგ ბრძოლაში აქ არ მგონია რომ რაიმე ხა ორკესტრირებულ ქართული ოცნების კლასიკურ რაღაცა ბევრ წახნაგიან ამბავთან გვაქვს საქმე. აქ უბრალოდ სამწუხაროდ მე მართლა ვწუხარ ამაზე, სამწუხაროდ სახეზე გვაქვს ხელისუფლებისგან თურალი ადამიანი, რომელიც ძალაუფლების ინსტრუმენტებს იყენებს იმისათვის, რომ რაღაცა პირადი კაპრიზები დაიკმაყოფილოს. რატომ არის ეხლა წესი პირადი კაპრიზი? ეს შეხედე, პირადი კაპრიზია, როდესაც შენ, ანუ ერთი დაიწყოთ იქიდან, რომ პირადი კაპრიზია, როდესაც არტისტს, რომელმაც გამოხატა რაღაცა ფორმით თავისი შემოქმედება, ამის გამო მას მის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღძრა, ეს პირველი პლასტი არის სიგიჟის და აი ამ ძალაუფლების ინსტრუმენტების არარაციონალურად გამოყენების. ამას ემატება ეს, რომ პრეზიდენტმა რაღაცა კომენტარი გააკეთა, ეხლა ეს პრეზიდენტზე ბევრ კარგს ვერ ვიტყვი და მე ვერც ამ საქმეში დიდად კარგს ვერ თამაშობ, რაღაცა ორაზროვანი კომენტარი გააკეთა და ამ კომენტარის გამო მეორე დღეს გენერალური ინსპექცია შევიდა და სვიმონ დადიანის ესენი წამოიღო ნახატები ყმიდან, რა ქვია, პრეზიდენტის სასახლიდან. ეხლა ანერც გონია რომ თავისია, თუ მეორეს გონია რომ თავისი არ ვიცი, სახელმწიფო მუზეუმის ეს ქონება ანის სასახლე ორბელიანის, მაგრამ სახეზე გვაქვს უკვე ხელისუფლების მარაზმი, ქვია ამას, ხო, აი რასაც ეხლა ვადევნებ თვალყურს, სამწუხაროდ ამ ხელისუფლების ჩვენ დამოუკიდებლობის ისტორიაში ხელისუფლების ცვლა ისე მოხდა, რომ ყველა წინა ხელისუფლება სამწუხაროდ ეს პერიოდი ნახა, აი მარაზმის უკვე სისტემის მოლპობის პერიოდი ნახა, როგორც წინა ხელისუფლებამ ისე შევარდნაძის ხელისუფლებამ ეს ნახა და აქაც უკვე ნიშნები არის, ნიშნების სახეზეა, როდესაც ადამიანებს
მისი გავლენიდან გამომდინარე და თეა წულუკიანზე ყველაფერი შეგვიძლია ვთქვათ, მაგრამ ის უნდა ვთქვათ, რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი პოლიტიკოსი ბიძინა ივანიშვილის კარზე. თეა წულუკიანი თავის გავლენებს დღეს იყენებს იმისთვის, რომ ადამიანები დაამციროს, რომ ადამიანებს, რომ ადამიანებს აჩვენოს ის მასზე. გეტყვი. გამოიხატება იქ, რომ პოლიტიკური ნიშნით და კანონის დაცვის მოტივით ხდება, ხო? ხო, დავიწყოთ, მოდი. საქართველოს ეროვნული კინოცენტრის დირექტორი მოხსნა, იმიტომ რომ რამოდენიმე კომენტარი გააკეთა ოპოზიციის მხარდამჭერი. არქეოლოგები გაუშვა სამსახურიდან, იმიტომ რომ მათი პოლიტიკური წამსი არ მოსწონდა. სისხლის სამართლის საქმეებს ძრავს შემდეგ ამ ადამიანებზე. მაგ ბატონ ლორთქიფანიძე ებრძვის, იმიტომ რომ პოლიტიკური ნიშნით არ მოსწონს. მუზეუმის გაერთიანების დირექტორს გულისხმობ. ახლა დაემატა ეს არტისტი, რომელმაც ხო დებოში მოაწყო და ეს რა თანამედროვე ხელოვნების ნაწილია, ხა ამ დებას არ შევა. ვანდალიზმი თანამედროვე ხელოვნების ნაწილია. ლადო გენეცვალი, შენ თავი სხვა რამე ხელოვნებაზე მე არ ვიდავებ, ძალიან შორს გეხარ მაგ საქმისგან და მოდი არ გიდა ხელოვნების სხვა რამეს გეკითხები. ნებისმიერ ხატვას, ნებისმიერ მუზეუმს ვანდალიზმი გააკეთე. მაგას სხვა ის ხო თქვენ კომკავშირეობაში თქვენ კომკავშირეობა სადღაც ვის ვეცკავთ ასე ერთი თუ ჩემი წმახარა მომში დაგმოგდა სისულელები ადამიანმა კაცმა ეროვნული მუზეუმიდან გაიტანა ფოტოსურათი და დააზიანა კედელი ეს არის არტისტი ხა და გეყოფა არტისტის მუსახელო ხატორო მისაგერდაგოს ეხლა ჩვენი მსახურე ვერი მახსოვრებს ისი აიდან უნდა იყოდე მარტელი კაცი ჩვენი რაღარია რაღარი რომელ ხატორად სახელი და გვარი მითხარი რა და საბედნიეროდ ალექსანდრე სულაბერიძე კი მე და ეს მე და ვისის ვისნობ მაგით კი და ვანდალიზმი არ არის ეგ ბუზეუმის და შენ ზემოთ კი არ დგები უბრალოდ მათ არ გესმის მე მესმის ძალიან ხო მაგრამ ყველაფერს ხომ შეიძლება ერთი გაჩუმდი მაშინ ეხა ეს ყველაფერი შეიძლება თქვენი ადგილი მათო შეიძლება არის აი ხა მოდი თქვენ ეგ არაფერს ყველაზე მეტად თქვენ ეხა და შეფკიო ეხა გული ხელოვნება ეხა გაბედე ხელოვნებაზე რა გული მარტო დუშამ გაგიგია ვინ არის ხელოვნებაზე გაგიგია მე ხო რა გაინტერესებს ხო და გაჩერდი ამიტომ ჩა ხო რა შოშია რა გაჩერდა ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფიგურა რომელიც მუზეუმში აზიარებს კედლებს. უნიტაზი შეიტანა მუზეუმში და უნიტაზი დადგა როგორც თავისი მთავარი ხელოვნების ნიმუში. ეს ისეა თანამედროვე ხელოვნება. თანამედროვე ხელოვნებას აქვს ძალიან ბევრი წახნაგი. და ამის გამო აზიარა კედელი. არავინ არ სვავს და კედელი დააზიანა. კედელი დააზიანა თქო? კედელის დააზიანა. ესეთი თეატრულიანი რა შეაშია როცა მუზეუმის თანამშრომელმა იმოქმედა კანონმდებლობის მიხედვით და გააჩააყენა საგვისტოში ვიწრო შინაგასაღებთა სამი მაგაზე მეტყოლებს ეს და თეა წულუკი. გეგონი ხლავ შეშულებს ლაპარაკი წულუკია ზამედა. გეგონი დააკლებს შეშულებს. გელათი რომელიც არის ჩემი და შენი ყველაზე დიდი მემკვიდრეობა ინგრევა და არაფერს არ აკეთებს. მე სამარცხვინო არსება და გამოდის და უკვე სამარცხვინო არსება ყავს ლიდერი პარტიაში ერთი ბატალიონი. საპატრიარქოს დასკვნას საპატრიარქოს დასკვნაზე იძახის სამარცხვინოები არის არაკვალიფიციური. სამარცხვინოები. მოდი მოდი შეიძლება არ გვინდა თეორიულად მოხარც თეატრში შენ მაგაზე გელათა მიმართებაში თხულის ლაპარაკი მეგობრებო მაშინ მაინც ის დასკვნა რომელიც იუნესკომ დადო ეხება 2020 წლამდე პერიოდს ის დასკვნა რომელიც საპატრიარქომ დაუწერა ის დასკვნა ყველა ფერი თეატრული კინის ინიციატივით გაკეთდა ეს ძალიან კარგად ის ნუღრიალე გამიგე? კარგი, მადლობა. მადლობა. თეა წულუკიანი, ბაბატონია და არა, ერთი წუთი. არა, იმას ლეოს იმაზე თურმე ხელს. გასაგებია, უბრალოდ ესა თაზო არ გვინდა რომ უსიცხვილო და სამარცხვინო არსება ბაბატონია და უხერხული. გაიტანო და ამის მაგივრად ეხა ორი გაკური ლეშე ხავს პარტია. მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე. სამარცხვინო. ნოლებას მილიონები იმის შიშით რომ არ დაეჭირა. კაცი ხარ ეხა პარლამენტში შევიდე. სამარცხვინოები ვინახართ იცი საზოგადოება? არბაოთ ეხლა უნდა გითხრა. დამთავრე რას ამბობდი? რეალურად რას ამბობდი? რა? პოლიტიკური ლეშები. ყავს პარტიაში ლიდერი. აი შეუბედა. და მთელი შენი პარტია, რომლის რეიტინგი 17-ჯერ ნაკლებია ჩემი პარტიის რეიტინგზე. მაგის დამსახურება ზუსტად. არა, ხაზე არ გვინდა სამარცხვინო არსება არ შეიძლება. ეხლა რაც შეეხება თეატრულუკია. სამარცხვინო. პირველი საკითხი, ყველაზე მთავარი, როცა ჩვენ გელაცე ვაპარაკობთ. ეგა, როცა ვაპარაკობთ. თალბატონი კი არა, არის მონსტრი, რომელიც აზრის თელხასის სფეროს და სწოლს ეხლა და პირდაპირ თუ არ როგორც ბატონ ლადოს მიცემ, შენი ნას გავიგებ. ქალბატონ, სისხლის სამართლის საქმე აღზრდა არტისტის წინააღმდეგ, იმიტომ რომ ხელოვნება გაზრდა. ეს კონკავშირი. არა, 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 არა. ეგო ხელოვნება არის, ეგო კავშირის ფაკულტეტის დივანი ყავს ლიდერი. ხოინოდე. გპ-ის ფაკულტეტის აკაშიძის ახალგაზრდული ლიდერი მაინც არ იყო, ბიჭო. ეს არის თქვი. ასლან აბაშიძის ახალგაზრდული ლიდერი მაინც არ იყო. შენ ვიზა ლაპარაკობ საერთოდ მართლა? არა, არა, ახ, ციტებაში. რას ისურვებს ბოდიალო, შვილო, შენ?
Gonde tu khar saerto. A dida ai daudkitse sa. Ara mokhalake. Mi dasapitse mara akhoshike. Dazo. Sheni arafis kveli sakhelis da guaris da gaskhoebit labebolodes ro apitove sadzimo sistema. Rato boderia samiqavi da sadara. Universitetis kantsleri da kida da administratsiis kezvaneli dia. Kho, kai. Kho, shevila khar tatis gambebel. Kargi, ramnishne. Kargit, megobrebo aravin arafere, ar vart ak aris pasporto, khan arafis mar sheudzlia ekhara. Gelatis sakti. Ამოდი სწორედ თეაწულუკიანმა და ის უბედურება რაც გელაჩი მოხდა და მოხდა 2020 წლამდე შეაჩერა სწორედ თეაწულუკიანმა და მისვარდება იქ არაფერი რატო ფუჭდება ისე ის ფრესკები რა ძალიან კარგად იცით რომ ისინი ფრესკები არის ვიცი რა რატო ფუჭდება ხაზე დაწყნარდი რა გეხვეწები დაწყნარდი ქენი პარლამენტში მოსწიძო არასოდეს არ მოვა და შენი კიდე სიაში ჩაწერის და დამშვიდი მაცალე დავამთავრო რა. ის რა არის? მიწრილმანე კაცი ხარ შემოლადო და აი მე თუ აშვა მეწო გელაცა გელაპარაკები და თუ შეიძლება საკითხის არ გვინდა შეურაცხყოფები და პერსონალური შეფასებები. საკითხის ირგვლივ აქცევს თემებზე ვისაუბრებ. გელათის პრობლემა ხო აღმოაჩინა და მოაგვარა თეაწულუკიანმა. რა მოაგვარა ლადო? რა მოაგვარა? აწყველი რა მართლა? რა მოაგვარა? ფრესკები ნახე. გინდა ფრესკები გაქვს ხო ხა? რა მოაგვარა თქო მე? ის ფრესკები მაგდგობარებაშია, მაგ მოგვარება სად არის? იმაშია მოგვარება ფრესკები შენ როდინელ ფოტოებს აჩვენებ მე არ ვიცი, მაგრამ შეგიძლია წახვიდე გელაჩი და ნახო იტალიელი სპეციალისტები ჩამოიყვანეს, ამაზეც ქირქილებდე, გახსოვს კოჩი დააწებესო სინამდვილეში მე სამეცნიერო ტექნოლოგია რო შეჩერდეს ის პროცესი რასაც ეხება. ეხა რა შეეხება არტის რომელმას თურმე რომელიც თურმე ცნობილი მხატვარია როდის ნახე გელათ როგორ გამოიყურება ბოლოს სამი კვირის წინ. ხო, მე პრესკების სპეციალისტი არა ვარ და შეიძლება ხარ. მოგეწონა იქ რა ცხდებათ, ხო? არა. ხო არ მოგეწონა? არა. რატო არაფერს არაკეთებს თქო შენი მე? ვინ არაკეთებს? რომელიც მაგის მაგივრად სვიმონ დადიანის ნახატებს დადებს პრეზიდენტს. მიმოდი მაგასაც მიყვეთ რა. აი რატო არაფერს არაკეთებს? ხელოვნება ხო გადარდეს და გეუბნები. რატო არაფერს ვერაკეთებს? თუ რას ვერაკეთებს? ამოხტარებთან ნასკები და ძელი ოპოზიცია ჭულუკიანის შიში და მეტი რა უნდა გააკეთოთ ახლა ვერ გავი ამხალმა. ეხა დავასრულებ გელაცე. ეხა რა შეეხება კონკრეტულ შემთხვევას ეროვნულ მუზეუმთან დაკავშირებით. მუზეუმად გააკეთა განცხადება. კონკრეტულმა თანამშრომლებმა, ვისაც ვალდებული იყო, როცა ნახატი დაიკარგა, მუზეუმიდან შეეტყობინებინა სამართალ დამცავებს, რომელიც ვალდებული იყო დაერეკა 112-ში, როცა კედელზე ნახა ვანდალური წარწერა, რომელიც ვიღათისთვის თურმე გამოხატულება ყოფილა და რაღაცა დიმიტრი შევანადის ეროვნულ გალერეაზე ლაპარაკი. ახლა თაზო სახლის კედელზე კი არ არის. დაიყვანე შენ ნიჭიერი მხატვარი და დააწენე შენი ცეხლის კედელზე რას გაგიხარდება. აქ მინისტრი არაბეშუაში არა. ეხა დაუბრუნდი. თორეც უნდა და რომელი პირადი რა არის? შენი სახლის კედელზე დააწერი და მაგ ნიჭიერ მხატვარს რას გინათქო? ეროვნული მუზეუმის კედელზე თუ დააწერს, აგებს პასუხს. რა ვინ აგებს პასუხს? ვინდა ვანდალი? არტისტი ვინ ეკითხება? შენ ვინ ეკითხება? ის ეკითხება, კანონს ეკითხება, კანონს. იცი რომელ კანონს, რომელიც შენ არ გადარდებს. ეხა რა შეეხება პრეზიდენტის თემას? აშერ ითქვა და კიდე გავიმეორე. ჯერ კიდევ ნოემბერში პრეზიდენტის ადმინისტრაციას ხელშეკრულება დადებული მუზეუმთან გაუვიდა ვადა და ჯერ კიდევ ნოემბერში იყო პრეზიდენტის ადმინისტრაციას სალომე ქალბატონის სალომე არაფერ კავშირში არ არის ამ პროცესთან. დაებრუნებინა კონკრეტული ხუთი ნახატი, რომელიც კონკრეტული მიზნით, კონკრეტული ვადით გაიტანა. ახლა როცა კანონი აღსრულდა და ნახატები რომელიც მე არ ვიცი ვის გონია თავისი და ვის არა სინამდვილეში არის მუზეუმის კუთვნილება კანონის ფარგლებში დაბრუნდა მუზეუმში ხაზო რას ნერვიულობს მე ვერ გავიგე ბატონო სპორტის უნივერსიტეტი კულტურის სამინისტროს დაქვემდებარებაში ხო არა დაქვემდებარებაში არავის არის არც ერთ უნივერსიტეტი რო იცოდე განათლების შესახებ კანონს აეკითხავ და ნახავ რომ უნივერსიტეტი არის ავტონომიური მადლობა ერთი წუთი დაგჭა რეკლამამდე გიორგი ნახე მე ასე რომ კიდე თუ რამე გაქვს წულუკიანთან მიმართებაში ან კულტურის ან სპორტის ან ხელოვნების მიმართულებით კითხვა ხარით კომპეტენტის ფარგლებში პასუხი დაცი რატო გაუშვა პრეზიდენტ რატო გაუშვა ეროვნული პრეზიდენტ მარტივად არქეოლოგები რატო დააბრუნა არქეოლოგიის მუზეუმი და რატო გაუშვა ხო ყველაფერზე პასუხი იქ მოდი ეგენი თქვი. ნახეთ. რატო გაუშვა თქო თქვი? მე არ ვიცი კონკრეტული ვირითი გაუშვა. მე ვიცი ერთი. თუ ვინმე არის გაშვებული უკანონო ადამიანის პოლიტიკური მიმართ. აგერ არის სასამართლო და არ ერთა მოიგო კიდევაც ეს პროცესი. ჯერ რომ ესულია ვისაც წაგებული აქვს პროცესები და სამსახურში ადამიანები თავი აღიდგინეს. ვიცი ისი რითი საშუალებით? სამსახურში თავი აღიდგინეს ადამიანები. რითი სასამართლოს ზი, როგორ პლანური გზი. ქვეინმა სასამართლო. ხომ არ ამბიორ. ამის წინააღმდეგ წასულა. ხომ არ არის რეალურად თუ კი ვენდეტას ხონდა ადგილი მაშინ კულტიანი არც ამას არ დაუშვა. ხო? იმიტომ რომ ის ადამიანები უკანონოდ გაუშვა და ეხა
ადამიანს უკანონოდ უშვებს. მამათა საქმეები სამძულს. ეროვნული კინოცენტრის უფროს არქეოლოგებს, არქეოლოგიის მუზეუმიდან სამხატვრო აგენტებს. მიმართავენ ის ხალხი და სამუზეუმის რატონერულობს ეს გამაგებია. მადლობა. კი დასრულეთ რეკლამაზე გამიგეთ. მე ვიყობ ადამიანის ბედზე რომელიც სამხატვროდან გაუკეთდა ნახატები მუზეუმშიო. აპროტესტები მას ადამიანს რომელიც საკუთარი ნახატი ჩამოხსნა და უკანონოდ ხელშეკრულების დარღვევით გაიტანა საკუთარი ნახატი კაცო სულაპერიზმ საკუთარი ნახატი ოხ ბიჭო რა არ არის ცირა მოხდა ეროვნული მუზეუმში თუ არის მაშინ გაჩუმდი რა ახლა უკვე თუიცი მაშინ გეუნებიან რომ და რა ხელშეკრულების დარღვევა ამას ამბობ სერიოზულად უკანონოდ კამერაში იყურე და თან თქვი რომ სეროზულად ამბობ რომ იქიდან იმ ბიჭს გამოვიდა და კედელზე რომ სასაცილო პოლიტიკურ ორგანიზაციას წარმოადგენ სამარცხვინო რა სეროზულად ისე რას ვიტყვი კიდე კაცი როგორც რუსეთს წარმოადგენ არაფერი თავარი არის თემზე ლაპარაკობ სასაცილო პოლიტიკურ ორგანიზაციას რომ შენ რომელიც წარმოადგენ რუსეთს გეპის კომკავშირის დივანი კი პარტიის ლიდერა და მეწარმოადგენ რუსეთს კომკავშირის დივანი მეცი რომ ის წარმოადგენ რომელიც ქართულად გამოვიდა შენ კიდე ამ ქვეყანაში ბედნიერება სადაც იყო პოლიტიკაში ყველგან აღმოჩნდი საიდან დაბაშებს და კარგი არ გვიდა ხა პერსონალური პოლიტიკური აქტორები ეროვნების თუფლები იმდენია და ხაზარაძეს ნაცმენდი ხაზარაძე უმე ლაპარაკი თუ აკნევა თავიზოზე ნაცმენდი სადურზე ლაპარაკი ფეხსაცმლის პენდავები კი შენი ლიდერია და ვიზო ლაპარაკი ფეხსაცმლის პენდავებთან რამე პრობლემა გაქვს და არა ხაზარაძეს თანამე როცა მთელი თავისი ფული ხევარაძის და კომკავშირის დივნების ფეხი წმენდით აგნაშო და თაღლითობით კარგი ლად და კარგი გავიდეთ რეკლამაზე უკვე ძალიან ისეთი მიიღო დისკუსია გავიდეთ ძალიან პატარაკაცაც ჩა რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით და განვიხილავთ თემებს რომელიც 20-23-ის ქართული პოლიტიკის მთავარი თავსატეხი იქნება 12 პუნქტიანი სარეკომენდაციო ნაწილი. თუ ამერიკიდან ავტომობილის შეძენა გაინტერესებს, ჩვენ შენი დახმარება შეგვიძლია. თუ როგორ? ამას ზუსტად ერთ წუთში მოგიყვეთ. შენ პირადი გაყიდვების მენეჯერი გეყოლება, რომელიც მოთხოვნის შესაბამისად აუქციონზე სასურველი ავტომობილის ვარიანტებს მოგიძიებს. მათ შორის არჩევნის გაკეთება კი შენ გევალება, რაც ცირე დროს და ენერგიას მოიტანს. შერჩეული ავტომობილი აუქციონამდე რამდენიმე მნიშვნელოვან ეტაპს გადის. შესამოწმებლად ექსპერტთა დეპარტამენტში გადის. აქ მოწმდება მისი ისტორია, ვიზუალური მხარე და ყველა ის დეტალი, რაც ავტომობილის ვარგისიანობას განსაზღვრავს. შემოწმების წარმატებულად გავლის შემთხვევაში კომპანიას შეუძლია პასუხისმგებელი იყოს ორ ძირითად აგრეგატზე: ძრავზე და გადაცემათა კოლოფზე. ტრანსპორტირება და საბანკო გადარიცხვები კი სრულად დაზღვეულია. შენ უკვე გაქვს ინფორმაცია მანქანის ვარგისიანობასა და ფინანსურ დეტალებზე, როგორიცაა აუქციონის ფასნამატი, ტრანსპორტირების სრული ღირებულება და ასე შემდეგ. აუქციონის მიმდინარეობისას შეწყვეტების მენეჯერი გიკავშირდება. სრულის შესაბამისად თანხას შენ განსაზღვრავ. რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან გაქვს რეკომენდაციები. თუ ავტომობილის ფასი სასრულო ნიშნულს გასცდა, გეტყვი რომ ამერიკის აუქციონებზე ყოველწლიურად საშუალოდ 1.800.000 ავტომობილი იყიდება. ჩვენ კი შერჩევა და შემოწმება არ გვეზარება. წარმატებულად შეწყვეტილ შემთხვევაში, ენი ავტომობილის სწრაფ და უსაფრთხო ტრანსპორტირებას ლოჯისტიკის დეპარტამენტი უზრუნველყოფს. მანამ, სანამ ავტომობილი ჩაგბარდება, ნებისმიერ კითხვაზე გაყიდვების შემდგომი დეპარტამენტი გიპასუხოს. დამატებით კითხვების შემთხვევაში დაგვიკავშირდი ან გვეწვიე კოპარტ ლაუნჯის ნებისმიერ ფილიალში. ენდი გამოცდილებას, დანარჩენ ზე კი ჩვენი გუნდი იყოს. კავკასიის ავტოიმპორტი და შენი ავტომობილი აქ არის. Matcon Systems, მრავალ პროფილური საინჟინრო კომპანია, გადამამუშავებელი მრეწველობისათვის, პროცესების ანალიზის, კონტროლისა და ოპტიმიზაციის საკუთარი ინოვაციური ტექნოლოგიები. სპეციფიკაციების შესაბამისი, ოპტიმალური ღირებულებების და გარემოზე მინიმალური ზემოქმედებით წარმოებული პროდუქცია. Matcon Systems, 45 წლიან გამოცდილებაზე დაფუძნებული პროფესიონალიზმი და გამოცდილება. გამარჯობა დეიდა. ნახვამდის ლია დეიდა. გამარჯობა ქალბატონო ლია. ნახვამდის ქალბატონო ლია. ასე ურიგო? არ არის ურიგო იდეა გამოიყენო სპეციალურად შენთვის შექმნილი ახალი სერვისი ავერსისგან. შეარჩიე, გაატარე, გადაიხადე ავერსის თვითმომსახურების აპარატით. სწრაფად, მარტივად, კომფორტულად და ურიგოდ. არ არის ურიგო იდეა?
Rame gemrios khmar gasinjavdi, tu giqvart naturaluri produkti. Iamiamis akhali strafikobis obyekti tkentvisa. Tu psurti igrdnot namdvili gauqinavi katmis gemo, katmis burgerebi, rtebi da sva gemrielobebi, romlebits profesionalebma tkentvis moamzades kvestumret misamartse. Varketili dzeglebis pirlshi. Am dat cuiva șerbit numărul 5-5-5, rvas 8-8-8-8-8-2. Și gazileati sargeblot glovo stada volti sa aplicații. Magali haris hida mi se rebi pasebi. Ia miam. Mala perirat unda isodet catmișe saheb. Zvimași, colga guizaus. Sagestan. Rvedi. Mopedze, ceaphudi. Antibioticoterapie zdroski. Lactogiporte este capsula care îți aduce 5 miliarde de megabar bacterii care îți strapătă gătgen snătlavuri plorus balansată, dar îți aduce antibioticoterapie de camut sau ulitis biosisca. Gama care ne vizează aici anii instrucții, așa cum vedem în lumea să cadă dar informații să se aibă tu mimar de tekims. Mai mehla, uite, am imprunat rata tu curăți. Caige, ce e, ragit hari? Hugit hari, zarze vormet, kine, da? Welcome everybody to this non-kiss stream. Tell you, Jeremy Silver, tell you, დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში შეგახსენებთ თქვენ უყურებთ ტელეკომპანია Georgian Times გადაცემას დროული კითხვები ეკასახნია შუთან ერთად და სტუდიის სტუმრები არიან გიორგი კაპანაძე ნაციონალური მოძრაობა თაზოდა თუნაშვილი ლელო საქართველოსათვის ლადო ბოჟაძე ქართული ოცნება და გიორგი რეხვიაშვილი მოქალაქეები გიორგი თქვენგან უნდა დავიწყო იმიტომ რომ მე აქტორები აღარ მოგცემენ ეჭვმაქვს საშუალებას რუსეთ-უკრაინის ომი და საქართველოს პოზიციონირება ამ საკითხთან დაკავშირებით მეორე ფრონტის თემა ისევ აქტუალურია ამ დღეებში და ზოგადად ბატონმა პრემიერმაც და სხვა მაღალჩინოსნებმაც კობახიძემაც ხაზი გაუსვა რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა და ჩვენ უნდა შევძლოთ რომ რაღაცნაირად უზრუნველყოთ მშვიდობიანი სტატუსი ჩვენი რეგიონში. აი დღეს სხვათა შორის ბატონ ქაბატონი ზახაროვას განცხადებაზე რომ ეს კიდევ ერთი დასტურია არ გაღიზიანების პოლიტიკა რუსეთის საქართველოს მიმართ აგრესულ დამოკიდებულებას არ ცვლის. მარია ზახაროვამ განაცხადა რომ რუსეთი ითხოვს საქართველოსგან სავალდებულო შეთანხმებებს ძალის გამოუყენებლად ნებლობის შესახებ, თუმცა ქართული ოცნება გამოეპასუხა მას, რომ რეალობა გაიხსენოს და გასცეს პასუხი იმას, თუ როდის აპირებს მისი ქვეყანა საქართველოს მიმართებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულებას და ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნებას. ოპოზიცია ამბობს, რომ ქართული ოცნება მთლიანად რუსულ რიტორიკაზე აგებული, ეს არის ქაბატონი სალომე ზურაბიშვილის ბოლოდროინდელი განცხადებაც ასეთი იყო, ხო, უნისონშია რუსულ ნარატივთან და წინააღმდეგობაშია დასავლელ ლიდერებთან, თუმცა აი ჩვენ კითხულობთ სხვადასხვა დასავლელი ლიდერის, მათ შორის იენ სტოლტენბერგის განცხადებებს, ნატოს გენერალური მდივნის, მანამდე ევროკომისარი იყო ვიზიტით და მანაც თქვა, რომ რეალურად საქართველო პოზიციონირებს დასავლეთთან ურთიერთობაში, როგორც ჩრდილოატლანტიკური განვითარებისკენ სწრაფი ქვეყანა. მაგრამ ოპოზიცია კიდევ ერთხელ ამბობს, რომ ეს მეორე ფრონტის თემა არის ხელოვნურად შემოგდებული, რეალურად შიდა ელექტორატზე გათვლილი და საბოლოო ჯამში რუსეთის წისქვილზე ასხამს წყალს. თქვენი პარტიის შეფასებები საკითხ ხეთა მიმართებაში. ზოგადად ახლა საქართველოს 20% არის ოკუპირებული რუსეთის მიერ და აქედან გამომდინარე საფრთხე ყოველთვის არის და იყო და იქნება მომავალშიც. ამიტომ საქართველოს ხელისუფლებას აკისრია დიდი პასუხისმგებლობა, რომ იყოს თანმიმდევრული და ყოველი ნაბიჯი იყოს გათვალისწინებული საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე. თუ რამდენად არის საქართველო, ვთქვათ, ჩართული რუსეთთან ურთიერთობაში, ეგ არ ვიცი, ვინაიდან მთავარი აქტორები, მთავარი ადამიანები, ვინც ამ საკითხზე შეუძლიათ ზუსტი დასკვნა გამოიტანონ, ესენი არიან ჩვენი დასავლელი პარტნიორები. აღნიშნეთ წინა ბლოგშიც, რომ ამერიკის თავდაცვის მინისტრმა დივარმა განაცხადა, რომ საქართველო არის ევროპისკენ, დასავლეთისკენ ორიენტირებული და გაღრმავებული აქვს ის ურთიერთობები ევროატლანტიკური მიმართულებით. ანუ ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი და არა კონკრეტული რომელიმე პარტიის წარმომადგენელის, ანუ კონკრეტული ევროპარლამენტარის განცხადება.
ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს იყოს თანმიმდევრული, საქართველოს მთავრობამ გააკეთოს ისეთი ნაბიჯები გადადგას, რომ რა თქმა უნდა, რთულია ისეთ სანქციებსაც შეუერთდე, რომლებიც შეიძლება ამ შემთხვევაში დააზიანოს შენი ქვეყანა, თუმცა არ შეიძლება ისეთი განცხადებები გააკეთო, როგორც ნახეთ ჩვენ ღარიბოშვილმა, რომ თქვა, რომ მე სანქციებს არ უერთდები და ანუ არც მოწმენილი ცაზე გაკეთებული განცხადებები, ხო, ანუ არავინ არ ადგა პირზე და თვითონ გაუწოდა ხელი რუსეთს. ანუ აქ რაღაცა ხედავმე, რაღაც ორმაგ სტანდარტს, ანუ ორმაგი თამაში მიმდინარეობს, რუსეთის მიმართაც და დასავლეთის მხარესაც. ორმაგი თამაშის ელემენტებს შეიცავს და საქართველოს თამაშს. სწორია თქვენი აზრით ეს იმ ნეიტრალური პოზიციის შენარჩუნება. დღეს ეს ეტაპზე გავართ, როცა არის 12 პუნქტიანი გეგმის შესრულება, კანდიდატის სტატუსის მიღების წინა ეტაპი. ამ შემთხვევაში უფრო მეტად კაფიო განცხადებები უნდა გავაკეთოთ, კაფიო უნდა იყოს დასავლეთისკენ მიმართული მეტად კაფიოთან, რაც მაგალითად ხალხის ძალა, ხო, ახალი პარტია. აი სხვათა შორის, კი ბატონო, ხალხის ძალა საქართველოს მალე ინიცირებული აქვს უცხოური გავლენის გამჭირვალობის შესახებ კანონ პროექტი. Realurad ეს კანონ პროექტი ოპოზიციამ რო შეაფასა როგორც მავნებლური, მაგრამ თავის შინაარსობრივი ნაწილით რატომ უნდა იყოს ის მიუღებელი? რადგან შეფუთონ ახლა ის რო არის ამერიკული კანონი და ამერიკიდან მოხდა გადმოღება ამისი და არის ტყუილი და ახლა რუსეთის პუტინმაც მსგავსი გააკეთა, უცოდ რომ ამერიკული კანონი რუსეთში მოხდა აღარ მახსოვს წელი 2007 2008 წელი აი ამ პერიოდში და თქვა რომ ის ამერიკული კანონი არის და რეალურად ამერიკის კანონი იყო მიღებული და კავშირის წინააღმდეგ. რა ხო უფრო განახორციელა რეპრესიები ხო შიგნით არსებულ ასე ვთქვათ არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართაც. ხალხის ძალაც ამ შემთხვევაში არ მალავს რომ ეს არ ეხება არამედ რუსეთიდან აგენტებს რუსეთიდან დაფინანსებულს არამედ დასავლეთიდან დაფინანსებულ ადამიანებს და ორგანიზაციებზეა საუბარი და ჯერ ერთი ვთქვათ არასამთავრობო ორგანიზაცია. არა რატომ ეს ესე არის ხაზგას მე როგორც ვიცი ზოგადად უცხოური გავლენის. არა მე მგონი დააკონკრეტა ამ ძალას ხო? დაფინანსებული რატო უნდა ნიშნავდეს აგენტს ესეც ვერ გავიგე იმიტომ რომ აგენტი ვერ იქნება ამ შემთხვევაში ანუ აგენტის დეფინიცია და განმარტება სხვა რამეა და არა ის რო ვთქვათ ფინანსება. გასაგებია რაც ეხება უკრაინასთან და უკრაინის ოფიციოზის საყვედურები ქართული ოცნება ამბობს რომ ყველა საერთაშორისო აქტში რაც საერთაშორისო სამართლებრივი ნორმებით არის გამტკიცებული და უცხოეთის სტრუქტურებში იქნა ინიცირებული საქართველოს იყო რუსეთის წინააღმდეგ, ხო? თანაკონტრაქტორიც იყო მათ შორის გაეროში რუსეთის წინააღმდეგ მიღებული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეზოლუციის. ამბობს რომ მორალურადაც ჰუმანიტარულად საერთაშორისო აქტებში დგას უკრაინის გვერდით და ასე ვთქვათ მხარდაჭერითაც პოლიტიკურადაც, მაგრამ როცა საქმე მიდგება იარაღზე, მათ შორის ერთ ტყვიაზეც კი ეს უკვე ღიად ინიცირებას და ჩართვას ნიშნავს ომში და ამისგან თავი უნდა შეიკავონ სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე. სწორად პოზიციონირებს და აი უკრაინის ოფიციოზის მხრიდან აი ბევრი განცხადება მოდიოდა, ხო? ფაქტობრივი მოცემულობა ასეთია, რომ აი რო არახამიას, პოდოლიაკის, არესტოვიჩის და სხვათა განცხადებები. უკრაინა ახლა ომში ჩართული რა. ვერ მოვთხოვთ მათ რაღაც რაციონალური განცხადებების გაკეთებას, ვინაიდან მათი მთავარი ინტერესია რომ თავის ქვეყანა გადაარჩინოს ყველანაირი გზით. რაც შეეხება თუ იყო საუბარი თქო საქართველოს ომში ჩართვა, რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში როცა ადამიანი როცა ქვეყანა არის ომში ჩართული, აწყობს რა თქმა უნდა სხვა ქვეყანას ჩაერთოს თავის ტრის წინააღმდეგ, ხო? ამ შემთხვევაში ყურადღება იქნება გადატანილი და ამითი შემსუბუქდება ზიანი, ხო? ანუ ეს არ არის გასაკვირი და ამიტომ არ ვაპირებ ამითი გავაკრიტიკო ან უკრაინის ხელმძღვანელობა, იმიტომ რომ ეს მესმის ომში არიან და თავი მათი ინტერესი არის თავისი ქვეყნის დამოუკიდებლობა და ასე ვთქვათ თავისუფლება. ანალოგიურად უნდა იყოს ჩვენთვისაც, ხო? ჩვენთვის უნდა იყოს თავი რომ ჩვენი ქვეყნის ინტერესები იყოს გატარებული. არ უნდა ხო და ამ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე არ უნდა დავაყენოთ იგივე წარსულის წარე გამოცდილებით ქვეყნის უსაფრთხოება ეს ჩვენ საერთაშორისო მასშტაბით ყველა რეზოლუციაში დაუჭირეთ მხარი უკრაინას რუსეთის წინააღმდეგ ჰუმანიტარული დახმარებების გავაგზავნეთ, რაც შეეხება იარაღის მიწოდებას, ეს არ ვიცით თუ რა როგორ შეიძლება იყოს შემდგომ ამავალში აკმული და რა შედეგების მომტანი. ანუ მეტი სიფრთხილე გმართებს ამასთან დაკავშირებით, რომ ასე ვთქვათ, რომ მოდი იარაღით მოვამარგოთ, ან ის ვიცით, რომ ჩვენი იარაღის მიწოდება იქნება სიმბოლური უბრალოდ, არ რეალური შედეგს ვერ მიიღებს უკრაინისთვის და უკრაინა საქართველოს მიწოდებული იარაღით ვერ დაამარცხებს. მაშინ ანუ მაშინ ლეგიტიმურად გება კითხვა, რომ რაში ჭირდება და უკრაინას ამის აფიშირება და ამაზე აპელირება, რომ აი ჩვენ საქართველოდან მივიღეთ იარაღი.
ხოდა უნდა ჭირდებათ, იყენებენ ყველანაირ რესურს. გასაგებია. და რახამი აქედან გავდნენ, ხოდა რის გამიდა, რომ ესეთი განცხადებები, რაც შეეხება თქვენ ხალხის ძალის განცხადება, ეს კანონ პროექტი, რომელიც არის ინიცირებული, თუ აპირებენ ინიცირებას, არ ვიცი დეტალურად, არ ვიცნობ და გავეცნობი, როცა შევა პარლამენტში. ვფიქრობ, რომ ეს აზიანებს ჩვენი ქვეყნის დასავლურ მიმართულებით. კარგი. ორიენტაციას, ვინაიდან ისინი არიან აფილირებული ქართულ ოცნებასთან და არ შეგვიძლია თქვა, რომ ხალხის ძალა არის სხვა პარტია და გასაგებია, გიორგი, თქვენი პოზიცია, გიორგი კაპანაძე და შემდეგ თაზო დათუნაშვილი. უცხოური გავლენების აგენტურა საქართველოში რეალურად ხალხის ძალა ამბობს, რომ ეხა ჯერ ეს უბრალოდ ინიცირებული კანონ პროექტია და პარლამენტი ან მიიღებს ან არა, ხო? ჯერ ერთი დავიწყოთ აქედან. ყველამ ვიცით ხომ, რომ ეს უბრალოდ ჯერ პროცესია. მაგრამ არგუმენტი მათი, გიორგი, რომ რა მნიშვნელობა აქვს, ასე ვთქვათ, აგენტი აფრიკის სახელმწიფოდან იქნება, ამერიკის თუ რუსეთის, არის საქართველოს ანტისახელმწიფოებრივად გადადგმული ნაბიჯი და ქმედება, ხო? და ჩვენ ამ ჟესტით ვებრძვით ყველანაირ აგენტურას. ევროპას თვითონ აქვს ევროპულ ღირებულებებში დასაბრუნებლად საქმე. იმავე დიმიტრი ხუნდაძის განცხადებებს გეუბნები. პოზიციონირებს თუ არა სწორად ქართული ოცნება რუსეთ-უკრაინის ომთან მიმართებაში? პირველ რიგში, ვიდრე ამ კითხვას პასუხს გავცემდე, უნდა გავიხსენო ორი ფაქტი. აი, უცნობმა რომ რიყეზე ბერლინის კედლის ფრაგმენტზე წარწერა გააკეთა, აღძრეს მაშინ სისხლის სამართლის საქმე, დაიჭირეს უცნობი, დაიბარეს პოლიციაში და დაკითხეს. აბა იმ ადამიანს, ვინც პროტესტის ნიშნად თუნდაც დემონსტრაციულად მუზეუმში წარწერა გააკეთა, რატომ იჭერენ? ამაზე ხომ უნდა დავსვათ კითხვა და ხომ უნდა გავიგოთ, რომ ეს პოლიტიკური რეპრესიის ნაწილია და ჯერ ესეთი ვინ დაიჭირეს? და მე არა, ის მგონი გაცხრეს სამართლის საქმე აქვს. მეორე, ნახე, შეიძლება შეიძლება საქმის აღძრას არასისხლის სამართლის, რამდენიმე დღის წინ ხო თეატრში ახალგაზრდა კაცი, მსახიობი და რეჟისორი იპოვეს გარდაცვლილი. თქვეს, რომ მან მოიკლა თავი. ეს ბუნებრივია, ტრაგედიაა, ხო? და არა მხოლოდ იმ ერთი ადამიანის ან იმ ერთი ადამიანის ოჯახისა რა. ნახეთ თქვენ კულტურის მინისტრი ან რომელიმე მაღალჩინოსანი გამოსული და ან ასე ვთქვათ თავისი პოზიცია რომ დაიფიქსირებინოს, ან რა მოხდა, რა მიიყვანა ეს ახალგაზრდა კაცი ამ მდგომარეობამდე? იცით? იქნებ ბიუროკრატიამ, იქნებ ცივმა დამოკიდებულებამ, იქნებ პრობლემებმა მათ შორის თეატრში თუ თეატრის გარეთ თუ კულტურის სფეროში, ხო? ხომ არის ხალხო? ამიტომ ამის პარალელურად არა, ოდიში, ხმე ხარ გვარ გაწყვეტილი. ემზადებოდა პრემიერისთვის და ყველაზე მეტი დაფინანსება თუ ოდესმე ამ თეატრს ქონია, ალბათ საბჭოთა კავშირის მიერ მოყოლებული, აქ ახლა. ეს ყველაფერზე სამისოზის ულაპარაკი. ლადო, ყველაფერზე რომ ასევე გამამთავრებინე ფათებს ითვალისწინებს მუნიციპალიტეტი. გამამთავრებინე ოღონდ და მე მოგწესო. ყველაფერზე რა კავშირი აქვს ახლა? ფუხაშელივით ყველაფერს ექსპერტი ხარ. გამამთავრებინე ვერ გავიგე. ნახე, არა, იმის თქმა მინდა რომ ჩვენ გვაბრალებ რომ ადამიანო ტრაგედიებით მოხვედით და თორმე გარდაიცვალა და თავი მოიკლა ყოველს ქართულ ოცნებას აბრალებ. ორ კერ ვაბრალებ. დაბრალებას დაინახე ორმაგი სტანდარტი. ერთი მხრივ კულტურის მინისტრი აჩვენებს ადამიანებს, არ ვიცი თავი რის გამო მოიკლა და ამაზეც არის აღნიშნული საქმე, ადრი სადო გვირგვლიანს, რომელიც ჩვენი პარტიის ლიდერი ვალუბერები. არა, რაშუაშია წახალ წამოხვალ იმ წინა ხელისუფლებაზე და კიდე რაღაცა წარსულის საუბარი, ერთი წამი სხვა რაღაცაზე ვამბობ. მაგრამ როგორ ჩანს ახლა შენ ყოველთვის შეაწყვეტინო ადამიანს თუ ახსენებ ცოლის და კიდევ რამდენი ხარ შეხედავ მეთქი და მითხარი აბა კავშირს ხედავ რა ასეცი პირველ რიგში უცნობმა რომ ბერლინის კედლის ფრაგმენტზე გააკეთა წარწერა და რომ არ დაიწყო სისხლის სამართლის გამოძიება და არ აღძრეს სისხლის სამართლის საქმე ხო ეს ხომ ფაქტია და მეორე მხრივ როდესაც ხდება ასეთი ტრაგედია თეატრში კი არავინ არ მოუკლო კი არავის არ მოუკლოს ეს ადამიანი თქვენს რომ თავი მოიკლა და მე არ მაქვს არანაირი ასე ვთქვათ მტკიცებულება იმის რომ პირისპირო ამტკიცო. მაგრამ როდესაც ასეთი ტრაგედია ხდება და რეაქცია არის აბსოლუტური სიცივე კულტურის სამინისტროს მხრიდან და მეორე მხრივ იმ არტისტის მიმართ ასეთი სივერაგე, გავეშებული დამოკიდებულება, რომ აი უნდა დაიჭირო, უნდა მოკვეთონ, უნდა გარიყო. აი ეს რა თაზო გამოიწო და ერთმანეთს ვეჯიბრებ საკაშვილი დაცვაში, ეხლა არის დაცვაში ეჯიბრები ნაცები დალელოები ხო? იქნებს რომ რა ხდება ამ ადამიანისთან? კულტურის მინისტრი რომ არის. როცა უცნობა რაღაცა დააფრთხო, მაშინ თეატრული კი არის, მინისტრი არისო. არა. და სისხლის სამართლებრივი საქმე უცნობზე კი არ უნდა აღიძას, ვისაც ევალებოდა ამაზე რეაგირება.
არ მოახტინა. ის არის პასუხისგებლი. არა, ხო და ხო არა, აგზრეს. არა, აგზრეს. ერთი წამი, აგზრეს. ეს როგორ თაზო უწოდებს? აგზრეს. რამაზე რეაგირება მოახტინა? ინფორმაცია ეს არ გესმის. თანამშრომელმა. აგზრეს მეკი რაიდო. გამოძიება დაგეს თქვენ ინფორმაცია. ჰე, მუზეუმებ ჩადოვივით და მაგ ბატონის წარწერებით გადავღებავ. მოიცადე, აგზრეს ის სამართლის. მე გახსოვს აგზრეს. კარგი ფაქტი. ძალიან ცუდი მე. ძალიან ცუდი. ნახე, ამიტომ ეხლა თქვენ ეხლა ამბობთ რომ ნებისმიერ მუზეუმში ნებისმიერი ქვეყნის არ უნდა ეს ეხლა დემოკრატიული იქნება თუ ავტოკრატიული. მუზეუმში კედლის დაზიანება არის პერფორმანსი და ეს ასე უნდა იყოს. ماشي წავიდეთ რა მაგაზე ნაკლებად დავწერ სისულელეს მუზეუმის კედელზე გასაგები შეიძლება რაღაცა მიახსნა და მოახსნა რა არის ეს არის ზუსტად იგივე რომ კაკას უმკითხო რომ დედამიწა რუგალია როგორც ის ვერ მიხვდება შენ რაღაცა დედამიწა ანუ შენ ამბობრო ხელოვნება რა რაც ეხება რაც ეხება მაგარი ვანდალიზმი და მაგაზე თუ არის პასუხისგებელი საგები აგეს კაროის წინა შენ მადლობა მადლობა გიორგი სხვა კითხვა სხვა თემაში გადავალთ მეგობრებო სხვისი ქონების უკანონოდ მითვისება სისხლის სამართლის დანაშაულია რა თქმა უნდა ხო არის კი და იმიტომაც იმიტომაც მიკროფონი რო წაართვა მთავარი ჟურნალი აუ ხარაა დაუბრუნდები და დაუბრუნა მე კი სისხლის სამართლის საქმე აღიძრა მაგაზე არ ვიცი, დარეკე 112, ჩირო დანაშაულია, ხე? დარეკე 112, დარეკე. დარეკე დაალიზა. მე დაპირეთერში მოხდა. დარეკა და განცხადება იყო შეტანილი, ხო არ აღიძრა საქმე. ანუ ხო და ეგ არის ორმაგი სტანდარტი. არა, ორმაგი სტანდარტი და არა. ესმის. აი ორმაგი სტანდარტი კი არა, არა. ეგ არის ორმაგი სტანდარტი. ხო, ვერა მესმის რა, რა უკვე დაგებულა. მომისმინეთ დაზო. ადამიანი. შენ იცი რა არის ეს? არა, ის დააბრუნა. ეროვნული მუზეუმის რიგითმა თანამშრომელმა რო თავისი ვალდებულება შეასრულა. სხვანაირად უდგები. ამაზე რო დაო? რა არის პრობლემა? პრობლემა არის. ამაზე რო დაო? შენი კულტურის მინისტრი რომელიც შენი არ არის საქართველოს კულტურის მინისტრია. შენის მაჩორი. ყოფს თბილისის მერიაში. კულტურული მემკვიდრეობის კომისიაში უკვე წელზე მეტია უკრძალავს კულტურის სამინისტროს თანამშრომლებს რომ ამ კომისიას დაესწროს იმიტომ რომ კახეკავაძესთან აქვს პირადი კონფლიქტი ასეთი ქალია პრობლემა იმე მე არ მაინტერესებს თეა წულუკიანი როგორ იქნებოდა ის რო არ იყოს ბოდიში რა ის რო არ იყოს საქართველოს კულტურის მინისტრი არ დამაინტერესებდა უბრალოდ როდესაც ვატყობ რომ ადამიანი არის უბრალოდ ხელი ძალაუფლებით მთვრალი და ამ ძალაუფლებას იყენებს აში გამოეხადება სიმთვრალე გამოეხადება იმაში რომ დღეს საპატრიარქოს განცხადება იყო გაკეთებული საპატრიარქო ითხოვს რომ ჩამოვიდნენ იუნესკოს ექსპერტები და ჩანაცვლდეს ის ჯგუფი რომელიც გელაძე მუშაობს სხვა ჯგუფის მიერ. ხო, მე რა საერთოდ თვლის რომ ის პროცესი მიდის არასწორად და ზიანდება საქართველოს. კარგი, კარგი, იგივე სწორი წორი ძეგლი. რასა ჩათური საპატრიარქო და რასაც ითვალისწინებს კანონმდებლობა იქნება ისე. როგორც არის მოდე ვანო მერაბიშვილს რომელიც იმ გირგულიანის ყოლობის შემდეგ უნდა გადამდგარიყო. ეგრე არ გესმის შენ? როდესაც ასეთი ამბავი ხდება რაც გელაძე ხდება, პოლიტიკური პასუხისგებლობა უნდა იყოს სულუკიანმა და უნდა გადა ადგეს და ამის მაგივრად ისიც ემსგავსება ვანო მერაბიშვილს და მასაც არ ესმის რა არის პოლიტიკური პასუხისმგებლობა. ანუ ვანო მერაბიშვილს ერა თეატრულიან შორის ტოლობის ნიშანს. ტოლობაში ამ ხელისუფლებაში რა თქმა უნდა ტოლობის ნიშანსო. კიდევ შორის პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ადამიანები ვერ გძნობენ, მათ შორის ტოლობის ნიშანი უნდა დაიშვას. ამ კარგი მადლობა. მე სხვა რაღაცაზე ვლაპარაკო. ნუ განავცო ფეხა მას თუ გვაქვს. მოდი ამ თემას თუ არ გიგოგრებო. აღება ამ ქალმა არის. კარგი, გიორგი კაპანაძე. კარგი, დაასრულე. ოღონდ, ნახე, ოღონდ თუ შეიძლება როგორ შეიძლება მინისტრმა აიღოს პასუხისგებლობა ამაზე? პოლიტიკური პასუხისგებლობა აიღოს თანამშრომელმა. რა ხდება გელაძე? შინაგანაწესის და კანონის და გაუმდინარე გააკეთოს ყველაზე მნიშვნელოვანი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი თავზე გენგრევა, ეგ ვერაფერს ვერ ცვლი, ამაზე პოლიტიკური პასუხისგებლობა უნდა აიღო როგორც მინისტრმა, იმიტომ რომ მინისტრები არიან მხოლოდ პოლიტიკური თანამდებობის. მადლობა. მოგცემ დროს, გიორგი. დაასრულე გიხსნი პოლიტიკის და შენ რაღაცა სისტემა. კიდევ ერთხელ ანა აუქსელი, ბაბუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარაძე, მილიონები რომ დახარჯულები და ლადო ლოგი პრუნდები გიორგი ჩვენ გადავედით თემიდან ეს ფილოსოფიაზე ხო იმიტომ გიორგი რომ შენ მივხვდი ამ თემას მოდი რა თქვა არის საერთაშორისო პოზიციონირება საქართველოს მარტივად გეტყვი საყდრის ამფეთქებლის ხელისუფლებისგან გელათის რესტავრაციას არ უნდა ველოდოთ ეს არის წერტილი და მორჩა და გათავდა რაც ეხება ვანო მერაბიშვილს ის 7 წელი ციხეში იჯდა
მოიხადა იმ ადამიანმა სასჯელი, რომელიც პოლიტიკური ნიშნით იყო შეფარდებული მისთვის. ამიტომ ნახე, ეხლა შეხსენება რაღაცა საუბარზე გასაგებია. 7 წელი ამ ხელისუფლებამ, ვანო მერაბიშვილი რომ დაიჭირა, 7 წელი რომ მიუსაჯა, რა საუბრობდა იცი? მომეცი ჩვენებაო, მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებითო და ნებისმიერ გარანტიას მოგცემო. ამ ადამიანმა არ იკადრა და არ გააკეთა. ამიტომ დასაჯეს პოლიტიკური ნიშნით და 7 წელი სამარტო საკანში ესა რა ქვია? სამარტო საკანში გაატარა, ხვდები? სამარტო საკანში. და სპეციალის მანუკა ხაზარაძეზე და ბადრი ჯაფარაძეზე სისხლის სამართლის საქმე რომ აგძრეს, ერთ-ერთი პირველი ვიყავი, ვინც გამოიცხადა ეს ეთნიკური დაბრუნებას ფიგურალური თვალსაზრისით. ხაზო, რაღაცა ის კი არ დამიწყია სისხლის იმაში ქვების რო. თავის დროზე. ვორომიშულ ამაზე არ აიღო, ამაზე მიშა საკაშვილი ლაპარაკა შპიგი. ანუ მერაბიშვილი იცი რა განაცხადა. ანუ რა მოხდა ეხა ამაზე? რატო ხა რომ ის ძალიან წუხს რომ მაშინ დაუჯერა გუნდს და არ მიიღო გადაწყვეტილება. თუ არა ის ძალიან არის, არ არის ისე დაუჯერა. მოდი გავაკეთოთ კონკრეტიზაცია უკაცრავად. ხაზარაძემ, ბატონმა მამუკა ხაზარაძემ ხაზო გააკეთა განცხადება და თქვენმა ლიდერებმა სხვებმა რომ ვანო მერაბიშვილის პოლიტიკაში დაბრუნება თქვენთვის მიუღებელია. ერთი წამი, რაც ეხება იმ კითხვას, ეხა ხალხის ძალას ხო და ეხა მართლა კიდე როაი რა დაუსრულებლად და განსაკუთრებით ოპოზიციის წარმომადგენლებმა რო არ ვისაუბროთ წარსულზე, ხო? ესე იგი ის არანაირი ხალხის ძალა არ არის. ის არის პუტინის და ივანიშვილის ძალა. რუსული ძალაა სინამდვილეში. ივანიშვილი ამ სუბიექტებით, ვინც იყო ქართული ოცნების ნაწილი, თამაშობს რუსულ თამაშს. ივანიშვილი ვინ არის? მენტალურად რუსი პირია, ოლიგარქია. თავისი აზროვნებით, შინაარსით, მენტალობით, ცხოვრების წესით არის რუსი ოლიგარქი. ის არის ადამიანი, რომელსაც პუტინმა რამდენიმე მილიარდი დოლარი გამოატანა რუსეთიდან. ეს სულ რამდენი დასტურდა? როგორ როცა ბიზნესი გაყიდა, როგორ დიდრიდა? ხო, მაგრამ ბევრი პოლიტიკოსი ვიცით რუსეთში. თავადაც ნათქვამია. არა, არც ერთი წამი საქართველოსთან არავის სამხელაფური არ გაუტანია და ვერც გამოიტანდა. სულ პუტინის კარზეც კი რამდენიმე ოლიგარქია, ვისაც პუტინმა მისცა შესაძლებლობა, რომ რუსეთის ფარგლებს გარეთ. ასე ბენდუქიძეც იყო. რუსეთის ფარგლებს გარეთ ეკა რაღა უნდა მოისმინო რასო? რუსეთის ფარგლებს გარეთ. მაგმასტაბის ოლიგარქი იყო მილიარდების ანისა ერთ-ერთი ასეთი იყო ბატონ ივანიშვილი. და ეს რაღაცის სანაცვლოდ გააკეთა, ხო? პუტინმა რაღაცის სანაცვლოდ გააკეთა, ხო? შენ ცნობილი ფრაზაა პუტინის. როდის გაქვთ არჩევნები საქართველოში? ერთ როცა ჟურნალისტის კითხვაზე პასუხი გასცა. და სამწუხაროდ რუსეთმა ეს ადამიანი გამოიყენა 2012-ში. ხელისუფლების შესაძლებლად მათ შორის, მაგრამ მოხდა ხელისუფლების გადაბარება. ამიტომ ეხლა ამ ადამიანისგან პროდასავლურობა, რაღაცა პროამერიკულობა ამდენდებოდა. თქვენ ამბობთ, რომ ეს არ იყო წინა ხელისუფლების, მაშინ არ იყავ შენ ხელისუფლებაში და ამიტომ ლოგიკურია, რომ მე მქონდეს ეს კითხვა შენ. და შენ მოსაზრებით, ეს არ იყო წინა ხელისუფლების შეცდომები და უბრალოდ რაღაც ემისარი გამოგვიგზავნა პუტინმა და ასე იყო ხალხო. წინა ხელისუფლების შეცდომებიც იყო და მძიმე შეცდომებიც იყო მათ შორის. მძიმე შეცდომებიც იყო, სამწუხაროდ იყო სისტემური კრახიც, რომელიც თავად პრეზიდენტმა სააკაშვილმა აღიარა ციხის კადრებთან დაკავშირებით და მე ვეთანხმები მას. იყო ძალიან ძვირი. ანუ დაგმული არ იყო აღიარა. მაგრამ დიდი ნაწილი რა თქმა უნდა დაგმული იყო. და ეს ახლა რა ბედუკაძე თავად მონაწილეობდა ხანდახან რაღაცა რა მოგივი. თავად მონაწილეობდა იმწერებში. და რო არყვია კაცო, მე ჩავწერე, მე გადავიღე და მე მონაწილეობდი. ანუ ნამდვილი იყო. каранტინის დაშლის კადრები ნამდვილად იყო და სწორედ ეს ნაწილი იყო სისტემური კრახი. განარჩენი იყო სიმულაცია. კარგი, აღარ სიმულაცია და დაწერი. აღარ გვინდა გიორგი, ორას პოზიციონირებთ თუ არა? ამიტომ ნახე, ეს ეგრეთ წოდებული ხალხის ძალა, რომელიც ნამდვილეში ივანიშვილის და რუსული ძალაა, ხო? გააკეთებს იმას, რასაც ეტყვის მენტალურად რუსი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი. რასაც უბრძანებს, რასაც ჩაზახებენ ამ ადამიანებს, სამწუხაროდ, ჩემთან სამწუხაროდ, რამდენიმესგან მის ხოჭურს გამიკვირდა. იმას ამოსახებს. ამიტომ ეხლა პუტინი რას აკეთებს? ხო, ყველას აცხადებს რუსეთის დასავლეთის აგენტად, ვინც არ მოსწონს. მომღერლები, რეჟისორები, მსახიობები, მანამდე ეგრე დაიწყო ინჟინერები, ფონდები, არასამთავრობო ორგანიზაციები, ყველანი გამოაცხადა დასავლეთის აგენტად, ამერიკის აგენტად. ამ გზას ადგას ივანიშვილიც და ამას აკეთებინებს ეგრეთ წოდებულ, ასე ვთქვათ, ახალ ძალას თუ ხალხის ძალას, რომელიც სინამდვილეში მართლა რუსული ძალაა. ჩემი აზრით, ქართული ოცნების დანამატია და აკეთებს იმ საქმეს, რასაც ჯერჯერობით ქართული ოცნება ხელს ვერ და არ ჰკიდებს.
იოანეშვილი როგორი პირია, ხო? ერთი ხელი დამბობს რომ ის არის ასე თქვა თურმე პროდასავლური, პროევროპული, მაგრამ მეორე ხელით აკეთებს პრორუსულ პოლიტიკურ ძალას და ყველას სუც საქმეს. მადლობა თაზო. ამ ნაწილში აკეთებს მას. კიდე ჩემი აი წერენ რომ უცნობზე ყოფილა აღძრული ფაქტის გამო საქმე. არა, არა, თავდა რა გია, გაჩეჩურა. ადმინისტრაცია ჩამოაგდეს როგორც მაგას. არა, ეკა, ეკა, მომისმინე სისხლის სამართლის სხვა არის და ადმინისტრაციული ჯარიმა სხვა არის. ეს ფაქტზე აღარ სხვა ორი სხვა. თაზო გისმეთ, მე უბრალოდ დავაზუსტე რომ საქმეზე ნამდვილად იყო ვინცა. სისხლის სამართლის საქმე არის ადმინისტრაციული ჯარიმა. კვალიფიკაცია საძლევს შესაბამისი სტრუქტურა გიორგი, ხო? დანაშაულის ნიშნებს იცავს თუ არა გადაწყვეტს არა ანალოგიური ანალოგიური მარტო ერთ სიტყვას თქვი ეს ის სამართალთა დაკავშირებით ახლა როგორი იურისტი ვალდებული ვარ თქო არ შე დეტალურ განხილვა არა აქ არის აღძრული როგორც ვთქვი 173 მუხლით ეს არის ქურდობა ხო ამ შემთხვევაში ეგარი არის როგორც იურისტი არასწორად მემეჩნია რომ ამ საკუთარი ნახატის ქურდობა საბრალოა რაღაც დეფინიცია რა არის ხო ეს ნიუტის მარცხაცლამდეგო დაუფლება ის დაუფლება აქ ამ შემთხვევაში მარცხაცლამდეგო დაუფლება სხვისი ნიუტის შემთხვევაში იმ მომენტში ხო მაგრამ ფლობელობაში ხო თუნდა ცოტა ხანი მუზეუმში აქ არ ნაყოფილიყო სისამართლებრივი ნახო სასამართლოზე და არ ნაღზულიყო საქმე ნაყოფილიყო ადმინისტრაციული წესით ხოლო და მხოლოდ თუ არა კარგი მე მგონი დაუხორჩილებლობა დაემატა და ეს გახდა საფუძველი არ ვიცი და ვერ შეგიყვანთ შეცდომაში მე მუხლით არ უნდა იყოს საქმე აღზრული კარგი თაზო წავალთ ახლა ამ საქმის ირგვლივ ძალიან და მე მინდა ისევ ჩვენი საგარეო პოლიტიკური ორიენტირი რას ითხოვთ ხელისუფლებისგან აი ბევრი მისი მომხრისგან გამიგია რომ ომი გინდათ შუა ქუჩაში რუსთაველზე? არა, მართლა არ არის ასაცილო. ეს გამოწვევა არსებობს. ჩვენც რომ მაგას ამბობთ. არა, მე კი არ ვამბობ რომ ომი გინდათ თქვენ გინდათ. აი რატო უნდა გინდოდეს? ან რა კავშირია ომი იმასთან, რასაც ვაპარაკობთ ივანის ხელისუფლებაში? ეს საშიშროება ხო დგას დღევანდელი გეოპოლიტიკ. ისი რომ თბილისშიც საქართველოსიც მოხდეს. ოკუპაციის რეჟიმში ვართ ისე. ჩვენ ოკუპირებულები ვართ ისე. რის გამო შეიძლება რომ ხო და აი გავავცოთ რა. რის გამო შეიძლება? აი ეგ ხო. აი ეგ არის ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე. ანუ არ გვაქვს ჩვენ უსაფრთხოების მხრივ რაიმე გამოწვევა? უსაფრთხოების მხრივ. გვაქვს თუ არა გამოწვევები და რამდენად სწორად მოქმედებს ხელისუფლება? გვაქვს ძალიან დიდი გამოწვევა ჩვენ დამოუკიდებლობის. ხო, მე კიდევ ეს ვამბობ მე. 30 წლის მანძილზე, რომელსაც ჰქვია ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი რუსეთის ფედერაციის სახით და ეს გამოწვევა გვაქვს 30 კილომეტრში დედაქალაქიდან, სადაც რუსული სამხედრო ბაზებია განლაგებული და ჩვენ ტერიტორიაზე 10-ზე მეტი რუსული სამხედრო ბაზა არის დღეს განლაგებული. შესაბამისად ეს გამოწვევა გვაქვს, მაგრამ რა კავშირშია ეს გამოწვევა იმასთან, რომ როდესაც ჩვენ ხელისუფლებას მოუწოდებთ, რომ ან ამასაც არ მოუწოდებთ უბრალოდ საზოგადოებას ვეუბნებით რომ დღეს სწორი არის რომ საქართველოს იმ დღეს ცივილიზებულ სამყაროსთან ერთად დასავლეთთან ერთად უკრაინის მხარდაჭერის საქმეში სრულფასოვნად საქმითაც სიტყვითაც და ზუსტად ისე როგორც ამას აკეთებენ სხვა ქვეყნები იმისთვის რომ საქართველოს იყოს სწორ ბანაკში იდენტიფიცირებული და არა რუსეთის ფრთის ქვეშ ამას ვამბობთ მხოლოდ რატო შეიძლება რომ ამაზე პასუხი იყოს რომ ჩვენ ომი გვინდა თუ ამას ვითხოვთ. აი ეგ არის გაუგებარი. ეს ვერ გაიგო ჩვენმა საზოგადოება. ამას ამბობს პროპაგანდა, ეკა უკვე წლებია. შენ ამას ვერ არც ერთ შემთხვევაში არ გაკადრებ, მაგრამ პროპაგანდა ამას იძახის და ისე ჩვეულებრივი ამბავი გახდა, რომ ერთმანეთს ეს ვაძახოთ, რომ მიგვინდა. ეხა ხო არასერიოზულია, როგორ შეიძლება, რომ მე გიორგის, არ ვიცი, ვინმე სხვას, ამ როგორც არ ნებისმიერ სხვა ადამიანს ამ დარბაზში გვინდოდეს შეერაღებული კონფლიქტი ამ ქვეყნის დედაქალაქში, როდესაც ყველას გვა გამოცდილი ასეთი კონფლიქტი ამ ქვეყნის დედაქალაქში და ამის დანახო მეორედ არ გვინდა ჩვენ ამ მის ქვეშ ვცხოვრობთ 30 წელია და ამ ტრამვით ვცხოვრობთ დღეს წაგებული ომებით და სამოქალაქო ომით. ამიტომ ამ შიშის კულტივირება არის ყველაზე დიდი სიბინძურე რაც შეიძლება დღეს პოლიტიკოსმა იკადრო. ამ შიშის კულტივირება არის უდიდესი უპასუხისმგებლობა. არსებობს და კულტივაციას ხელისუფლება აკეთებს. საფრთხე რუსეთის ოკუპაციის რეალურია და ის სახეზე გვიდგას ჩვენ ამ ოკუპაციაში ვართ. სამხედრო კონფლიქტში ვართ ამ ქვეყნესთან მიმართებაში. ოღონდ ამ იმის მიბმა რომ ამ კონფლიქტის ესკალაცია მოხდება და თბილისში ტანკები შემოვლენ, იმ თუ ჩვენ საქართველოს ღიად დაუჭერთ მხარს უკრაინას ამ კონფლიქტში, თუ ჩვენ საქართველოს ვიქნებით ნაწილი დასავლური კოალიციისა, იარაღის მოწოდებას გეხვეწებ. კარგი, დაასრულოთ. ეს თუ აი ამას დავაკავშირებთ პირდაპირ ომის საფრთხესთან, ხო, ეს არის
არის პროპაგანდა და ეს არის ძალიან ბინძური თამაში ჩვენი თანამოქალაქეების პოლიტიკური ვნებების. აი ეს არ შეიძლება. კი ბატონო. რაზეა გიორგი საუბარი? რაში არ ეთანხმები? ანუ ეთანხმები ძირთა დაწილში შემთხვევაში თქვენ თანხვედ რა გაქვთ? კი ბატონო. ხარდაჭერა, ხარდაჭერა რა თქმა უნდა არის საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. თუმცა აქ საუბარი არის, ანუ იარაღის მიწოდებაზე, სამხედრო დახმარებაზე. არა, გიორგი, ამაზე ლაპარაკი არ დაახლოებით იგივე ტიპის ხარდაჭერაზე, რა თქმა უნდა. იარაღის მიწოდებაზე არ შეიძლება ასე. არც იარაღის მიწოდებაზე, არა, ხო, ღიად ვილაპარაკოთ რა, არც იარაღის მიწოდებაზე არ არის აქ ლაპარაკი, არც იმაზე არ არის ლაპარაკი, რომ საქართველოს ეს დავასრულოთ, ხო, ხო, თქვით და დავასრულოთ. თუ კითხეთ, თუ რეპლიკა გქონდათ, იარაღის მიწოდება მაგრამ. თუ რეპლიკა გქონდათ, მაშინ მეც ვიტყვი რაღაცას. აქ ხო ლაპარაკი არ არის არც იარაღის მიწოდებაზე, არც არ არის კი იმაზე რომ საქართველოს შეუკვე შეუერთდეს მასშტაბურ ეკონომიკურ სანქციებს რომელიც რუსეთს წინააღმდეგა ისეთ სანქციებს რომელიც ჩვენ ეროვნულ ინტერესებს დააზიანებს და მათ შორის ბევრია ხო ის სანქციები რომელიც შეერთებულ შტატებს აქვს მაგალითად რუსეთთან მიმართებაში ჩვენ ვერ სანქციებში ბევრია ისეთი რომელიც ჩვენ უბრალოდ ეკონომიკას ჩამოაქცევს ჩვენთან და არ აუცილებლად ამაზე შეერთებას ლაპარაკი არის მარტივ რაღაცაზე მე მინდა რომ დააკვირდეთ მოლდოვეთის მაგალითს მე და ბოჟაძეს გვიდავია ამ თემაზე და ბოჟაძეს წარმოუდგენელი რაღაცები ულაპარაკია მოლდოვეთზე მაგალითად მოლდოვეთს მაგალითად ძალიან კარგი იმის სათქმელად რომ მაგალითად მოლდოვეთ დღემდე არის SNG-ს წევრი შენ რო არ თქვა წინასწარო დავდო SNG-ს ჩემთვის SNG-ა SNG-ს წევრი არის კონსტიტუციაში ნეიტრალიტეტი უწერია კონსტიტუციაში მაგრამ იმიტომ რომ აი ამ სანდუმ ოფიციალური პოზიცია დაიჭირა რომ ის არის უკრაინის აქტიური მხარდაჭერი რომ ის ყველა იმ სანქციას რომელიც ეროვნულ ინტერესებს არეწინააღმდეგება უერთდება რომ ის მიიღებს დევნილებს უკრაინიდან რომ ის სამხედრო თვალსაზრისით ამაშერჩენ ყველა სამხედრო თვალსაზრისით არ შეერთება სანქციებში და თქვა პროცესებში მაგრამ ყველა დანარჩენი საკითხში დეკლარირებულად იქნება უკრაინის მხარეს ამან გვაჩვენა რომ მოლდოვეთის შემთხვევაში გამოიღო შედეგი ჩვენ შემთხვევაში უკრაინის კონფლიქტის დაწყებიდან გიორგი ოღონ შეხედე ის ხალხი არ ყოფილა რეალური ხარდაჭერა იმიტომ რომ ფაქტი სახეზე გიორგი ყველაფერი განახორციელა გიორგი შეხედე რაც ჩვენ ჩამოთვალეთ ყველაფერი განახორციელა კი ოღონ ჩვენ ამის პარალელურად როდესაც საქართველოს რაღაცა რეზოლუცია არის მაშინ მოდი თქო და აი რა კითხრათ რა არის განსხვავება რა ნაბიჯი განსხვავება არის განსხვავება არის საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადება ომის დაწყების მეორე დღეს განსხვავება მაგრამ განცხადება რომელიც გააკეთა ირაკლი ღარიბაშვილმა 25 თებერვალს 2022 წლის ეგ არის პრობლემა მან დაიწყო პრობლემები ამას მოყმერე შემდგომი რიტორიკა და ჩვენ ამ პრობლემების წინაშე ვდგავართ დღეს იმიტომ რომ აი ისე ლაპარაკობდნენ ოფიციალური პირები საქართველოს ოცნების წარმომადგენლები თანამდებობის ოფიციალური პირები ისე ლაპარაკობდნენ როგორც ისინი ლაპარაკობდნენ ამ ერთი წლის მანძილზე და ეს მივიღეთ არა მაკრონი ამ შემთხვევაში იყო დისონანსი საერთო აზრში გეოგრაფიის საკითხი შემოყარა საფრანგეთის პოლიტიკას იმაზე უკეთესად ვიცნობ ამ შემთხვევაში ვიდრე ქართულ შემთხვევაში ისინი ელაპარაკო რამხელა პოლიტიკური ინტერესი აქვს მაგალითად საფრანგეთს რუსეთში და ამ ანტაგონიზმთან აღვა კარგი პრობლემა აღარ არის მაკრონის ფრაზა გამსაზღვრელი დახი რომ ანუ საქართველოს უნდა მიიღო კანდიდატის სტატუსი რა თქმა უნდა მიიღო ჩვენი ოფიციალური პირები და წესიერად მოქცეულობდნენ დავიჩერეთ იმიტომ რომ ჩვენ ხელისუფლების წონი პოზიციები და შემდეგ ლადოზე გადავინაცვლებთ კონკრეტულად უფრო მეტად ხო ანუ ამ შემთხვევაში საუბრობ რაც იყო თქვა მოლდოვასთან დაკავშირებით ანუ იგივე ნაბიჯები გვაქვს გადადგმული არაფერი განსხვავებული იმისთან განსხვავებული ჩვენ ვერ დაგეთახმებით შეგიწოდეთ ვერაც კორუფციის ინდექსის აღწერა და ყველა საკანონმდებლო ცვლილება და არა მარტო კორუფციის და ყველა საკანონმდებლო ცვლილება პარლამენტის საკანონმდებლო ინიციატივით ახლა 12 პუნქტიანი გეუბნება უკვე დაწყებული გვაქვს და მათ აქვს პერსპექტივით ხო ანუ მომიცეს კანდიდატის სტატუსი და მომავალში უნდა განახორციელონ რაღაც ცვლილებები კანონმდებლობაში ჩვენ წინასწარ დავიწყეთ შობა თქვენ თქვენ ასწრით რომ რატომ იცეს მოლდავას და ჩვენ რატო არ მიცეს იმიტომ რომ ბოჟაძეს კონკრეტული პასუხი ბოჟაძეს გონია რომ ომში არის ახლა მოლდავა და იმიტომ არის უკრაინამ რატომ იყო იმიტომ რომ ომში იყო ჩართული და ომში იღებდა მონაწილეობას და მოლდავა მოლდოვეთსაც ამიტომ გეოგრაფია გვერდზე და მოლდოვაში ამბავი გეოგრაფია არის ანუ ნუ ასე ახსნეს ხო თვითონ იმის მიუხედავად რომ არის დსთ-ს წევრი რომ არის კონსტიტუციაში წერია რომ არის ნეიტრალური და ჩვენ კონსტიტუციაში გვიწერია რომ ვართ დასაბუთებული ხო? ჩვენ ქართულ ოცნებას და დეუნება ჩვენ საზოგადოებას ეუბნებით, რომ აქამდე, როდესაც ასოცირების არა, რა თქმა უნდა მეტყვი რაღაცო. ოღონდ პრობლემა რა არის? თით თქვენ ახლა ეუბნებით ჩვენს მაყურებელს, რომ აქამდე, როდესაც საქართველოს დაიწყო ინტეგრაციის პროცესი წლების წინ, წლების წინ როდესაც ინტეგრაცია დაიწყო ევროკავშირში ჩვენ გვეთამაშებოდა უბრალოდ და ეხლა ზოგადად გავხსნა მაშინას გეოგრაფიის საკითხი. ხო იდგებოდა. ხო შეიძლება ეგეთ რაღაცა. კარგი, ლადო. შემდგომში პასუხისგებლია საკითხი პოლიტიკური
ასე რომ სწორი რაღაცები უაბაო თქვენი პოზიციონირება ლადო შენი ძირითადი ქართული 20 როგორ ბოლოს გვექნება ხო არა ეხლა არის ეს ბოლო კითხვა არის შევჯამდეთ უკვე რეალურად ყველა მნიშვნელოვანი თემაზე ვისაუბრეთ თუ გაქვთ თქვენ რაიმე ისეთი რეპლიკა ხო დაიმე თუ მაგრამ გეგმაზე დავასრულებ ანუ წინა ეთერში როდესაც ხაბეიშვილი აირჩიეს თავმჯდომარედ მაშინ გამოთქვი იმედი რომ ის ჩაერთვებოდა ოპოზიცია ჩაერთვებოდა საპარლამენტო საქმიანობაში იქნებოდა კონსტრუქციული თუმცა სამწუხაროდ აღმოჩნდა რომ მიმართა ბოიკოტის რეჟიმს ჩვენ ვიცით რომ არაერთხელ ნახეთ ეს ბოიკოტი და ვიცით რომ ბოიკოტი არის ცუდი ქვეყნის განვითარებისთვის გიორგი და რა თქმა რომ ეს ხელს აძლევს ხელს უწყობს ქართულოცნებას, ანუ ქართულოცნებას. ხო, შეიძლება თავად ნაცმოძრაობის შექმნითაც აქვთ კითხვები ამ მიმართულებით. დიახ. ქართულოცნებიც არის, საბედნიეროდ. გასაგებია თუ მაგრამ მოდით ისიც ვთქვათ, რომ აქციები არის პოლიტიკური ბრძოლის ერთ-ერთი სახე და მათ შორის. ანუ არ გამორიცხავს პარლამენტში ყოფნა, გარეთ ქუჩაში გასვლას და ქუჩაში აქციების გამართვას, ხო? და თუ შენ ბოიკოტს აცხადებ და უარსაობ მუშაობაზე, უარი თქო მანდატზე, იმ პრივილეგიებზე, ხელფასზე, ეს ყველაზე მარტივია, ხო? კომფორტს უქმნი, როგორც ხელისუფლებისა შენი თავისთვისაც არის კომფორტი. ხელფას იღებდე და სამსახურში არ დადიოდი. ამიტომ იმეც გამოვთქვა რომ კაი გააგრძელონ ის 10 კაციანი თუ 50 კაციანი აქციები გააგრძელონ, თუმცა შემოვიდნენ პარლამენტში და იმ მნიშვნელოვან საკითხებზე დაიწყონ მუშაობა, რაც ჩვენ ქვეყანას სჭირდება და 12 პუნქტიანი გეგმის შესრულება ზე. კარგი, გიორგი გიპასუხებთ და უნდა დავასრულო შემდეგ ლადოსთან. არა, ჯერ საპარლამენტო მუშაობის არსი რო გავიაზროთ, ხო? ბოიკოტიც საპარლამენტო მუშაობის ნაწილია. ანუ მუშაობას კი არ ნიშნავს საპარლამენტო მუშაობის და ბრძოლის დატოვებას. მარტივია თუ რთული ეს თქვენი გადასაწყვეტი არ არის, ეს არის იმ პოლიტიკური ჯგუფის გადასაწყვეტი. ანუ როიცოდეთ თან ერთი წამ როიცოდეთ ხوار შეგაწყვეტენ რა გისმინენ თელემონოლოგიკონ და გისმინენ რომიცოდეთ თან თუ იურისტი ხართ ხო რომ იურისტი თუ ხართ მითუმეტეს ანუ საპარლამენტო მუშაობის ნაწილი და ბრძოლის ერთ-ერთი ხერხი არის ბოიკოტი. ანუ უმუშევრობას არ ნიშნავს ან არ ერთი წამი ხო და არ მუშაობენ და ხელფას იღებენ აი მაგ რიტორიკაზე ასე თქვი. აი როცა ბოიკოტ შეარიყნე რა გა მეორე ნახე არაფერი ბაშთაც არ გეუბნებიათ არაფერი თქვენ 2000 აი ლელოზე რატო 2020 ორნი ვარ ჩვენ წარმოადგენილები და ვიცი ანუ პრეტენზია აქვს რომ მომართული არის პარტია ხო დამამთავრებული შაო 2020 ლევანი ძალიან კუცხო 2020 საპალო არჩევნებზე რამდენი პროცენტი აიღეს რა მნიშვნელობა აქვს მაინტერესებს ორი ადამიანი შევიყვანო და რამდენი პროცენტი იყო ეს ორი ადამიანი? პროცენტნახევარი. პროცენტნახევრიანი პარტია ამბობთ, რომ ჩაატარონ 10 თუ 50 კაციანი აქციებიო. მართლა ეხლა სა საერთოდ რეალურად რამდენი მიიღეთ? 30% მიიღეთ. 27, 27. მე შეცვლი არ არის 27%-იანი. რამდენი პროცენტი მიიღეთ? იმდენი ადამიანი ორ გაქვთ? თავი სიცხვი არ არის. თავებს უნდა ეთვლით რამე. არ არის არის ფეხები და შუაზე ხოთ. ქართულ ოცნებას, ქართულ ამან ამანი ოცნებას უნდა ეთვლით. არა, ჩვენ მათემატიკაში შედის 17-ჯერ უფრო დიდი ვარ ვიდრე თქვენ და ეგეთ რა. კარგი, მადლობა. არა, ხო, ამიტომ მოიწვია მადლობა. მეგობრებო, აღარა მაქრო, დაშვენებო. არა თუ რამდენი პროცენტი მეიღო, არამედ პარლამენტში ვირა საქმე გააკეთა. ჩვენ ხო ორი კაცით ვარ წარმოადგენილი. რამდენი საკრებულო? არა, აქციების რაოდენობა შეეხება, ამიტომ გითხარი. თუ არა, კი არ ვაპირებდი. ფოტო აქციების რაოდენობა. აქციების რაოდენობა რომ შეეხება. ერთმაც, ორმაც, სამმაც და ათმა ადამიანმაც შეიძლება ძალიან ბევრი რამ გააკეთოს ამ პოლიტიკურ ბრძოლაში. მადლობა. მადლობა დრო აღარ არის ლადო ბოჟაძე ქართული ოცნება. გასაგებია გიორგი აღარ მაქვს დრო. დავსად. გიორგი დრო აღარ მაქვს. ლადო 3 წუთი გაქვს ძირითად ბრალდებებზე. ეს არ უთხრათ მაყურებელს რომ მოლდავეთი ომში არ არის მოგატყუებთ ხალხო საქართველოს სტატუსი იმით. ხაზო ვაცადოთ. ვაცადოთ. ეს ცუდი ხელი. ვაცადოთ 12 პუნქტი არ მოატყუებინოთ. ხო უბრალოდ ახლა და არ შეეხედა მე დაგიწყვი ხა. გასაგებია. პროპაგანდა. 12 პუნქტის ერთ-ერთი შემადგენელი. გიორგი აღარ არის. დეპოლარიზაცია. დეპოლარიზაცია, რომლის შემადგენელი ნაწილი თავის მხრივ. გასაგებია, მე ეს კითხვა დავიწყე და გადახვედი. ანუ პოლარიზაცია რო შეამჩნიოთ, მიმართეთ ბოიკოტს და აქციების მეთოდს. შეამჩნიოთ პოლარიზაციას. სიგიჟია, ახლა ჩვენ შევიდეთ რაღაცა რუტინაში, როცა მესამე პრეზიდენტს ქვეყნის ციხეში. როცა მესამე პრეზიდენტს პუტინ ივანიშვილის რეჟიმი კლავს ციხეში, ჩვენ შევიდეთ რაღაცა რუტინაში. მაგრამ გიჟია. კარგი, მეგობრებო, ლადო, ძირითადი ბრალდებები კარგი თასი. ლადო, მესა კონდერბერგის ტექსტი უნდა წავიკითხო. თქვენგან გასხვავებით. გახსენე ეგესმის ესე წავიკითხე. ნახეთ. ესმისები არა, უფრო 20 ოქტომბერს დახტები ერთი წელი რუსეთ-უკრაინის ომიდან.
ეს ერთი წელია. ყოველ წამს ჩვენი ქვეყანა განიცდის უსაფრთხოების ძალიან სერიოზულ გამოწვევებს. Ახლა აქ თაზო მისაუბრა რო და სტოლტერბერგმა დაადასტურა ეს ეს. ხო, მე მინდა რომ წავიკითხე ჩვენც რა. ნუ კულტივირებს უზარმაზარს. არა, რას კულტივირებ, კაცო? სიცხვილია ეს მარტივად. მნიშვნელოვანია სხვა პარტნიორების ხარდაჭერა, პარტნიორებს ელაპარაკი, რომლებიც მოსყვლადები არიან რუსული შეჭრის და რუსეთიდან მომავალი საფრთხეების მიმართ. ამიტომ მოკავშირეების შეხვდით გავაძლიეროთ თანამშრომლობა პარტნიორობა. რუსული ინტერვენცია არის რეალური. ეხლა ორი მდივანი ნატოში ჩვენ გვიწოდეს პარტნიორს და აზოს არ მოუწონვართ. საქართველოს არსებობს პოლიტიკური მხარდაჭერა. არ ყოფილა საერთაშორისო ორგანიზაციაში. რაიმე საკითხი რომელიც ეხებოდა უკრაინას და საქართველოს არ ყოფილა უკრაინის ციგნის გეოპოლიტიკაზე შემდეგ გადაცემაში რომ კარგი იქნება ციგნები რასაც უნდა კარგი. ხო და გაჩუქებს. არსებობს ჰუმანიტარული მხარდაჭერა, რომელზე თავად უკრაინა ამბობს, რომ ჩვენი ჰუმანიტარული მხარდაჭერა არის უპრეცედენტო. და არსებობს სამხედრო მხარდაჭერა, რომელსაც холод бедавен და რუსეთის მომავალი აგრესიის შიშით ძლიერი სახელმწიფოები. ბინარიან ესენი ნატოს წევრი სახელმწიფოები, რომლებიც შეიძლება ჩვენზე ნაკლები აქვს შეიარაღება და ასე შემდეგ. იგივე ბალტიისპირეთის ქვეყნები და სხვა დანარჩენები. რატო? იმათ იცავთ ნატოს უსაფრთხოების სისტემა. რატო გვინდა ჩვენ ნატოს უსაფრთხოების სისტემა? სწორედ ამიტომაც გვინდა, სწორედ ამიტომაც ჩავწერეთ 2017 წელს კონსტიტუციაში. იმიტომ აქ ნატოს ერთობლივი შეკრი საქართველოსში, როცა არასოდეს არ ქონია და ვატარებ ნატოსთან ერთად წვნებს ჩემი ჯარის გაძლიერების. ამიტომაც იყო ჩემი თავდაცვის მინისტრი ამერიკის თავდაცვის დივანთან ერთად პენტაგონში. ამიტომ დამატებით 13 მილიონი დოლარი წამოიღეთ ჩვენი თავდაცვის უმარიანობის დღეს არის მოწინავე პოზიციებზე ამ ბრძოლაში. აზო, მე არ ვღერი და არ უნდა ილაპარაკო. აბატიო, რო პირველ ხმაში არ გამოგადგები, ამიტომ მეორე ხმას არ კარგად ვღერი სხვა ჩვენ. შემდეგი, ხო და ვიცი რომ კარგად ვღერი და მაგიტომ მე არ გამოგადგები პირველ ხმას. კარგი, ლადო, ერთი ახლა შემდეგი რა დაგვიწუნა თაზომ? ან რა დაგვიწუნა გიორგი გითხრან რა არ გავაკეთე? უმრავლესობის თავმჯდომარე, შენი პარტიის თავმჯდომარეს განცხადება მაგალითად. ხოლო აი შეგვიძლია უკრაინა ნატოს. ძალიან კარგი, მადლობა ეს თემა რომ წამოწიე. ეხლა რა თქვა? ირაკლი კობახიძე. ომში რომელიც ხუილი, რაც არის დეზინფორმაცია. ფინანსში არის ნახე. დისპუტი რო აღარ არის. ხოდა მარტივია, ნახე. გააჟღერე. არის ძალიან მარტივი. ლადო, გთხოვ რომ უპასუხო. ძალიან მარტივი. ჩვენ ქვეყანას აქვს რეგულარული უსაფრთხოების გამოწვევები. მათ შორის ითქვა ღიად, რომ არსებობენ პოლიტიკური ძალები, რომლებიც დაინტერესებულია რომ ჩვენ ქვეყანაში იყოს მეორე ფრონტი. ეგ არის ხუილი. რაც უფრო გაგრძელდება ომი და რაც უფრო მეტად იქნება რუსეთი წარმოდგენილი უკრაინის ტერიტორიაზე, მით უფრო მეტი იქნება ზეწოლა ჩვენს და რაც აგრესიული ბალე დამარცხდება რუსეთი უკრაინაში, მით უფრო ნაკლები იქნება ზეწოლა ჩვენზე. თუმცა ჩვენ უნდა გავიწყდება მიუხედავად იმისა, რომ ყველამ კარგად იცის, უბრალოდ თაზო მარიცის როგორ ჩანს, სადგა საქართველოს ნატოს გენერალურ მდივანმა იცის, ლუის დოსტინმა იცის, ამერიკის ელჩმა იცის, ევროკავშირის ელჩმა იცის, ყველამ იცის. თაზო ვერ გიყურებს. ძალიან დიდი მადლობა. მაგრამ ლადო უნდა დაასრულოს. არ გოლეულა დგას. სამი რამე არის თავად. საქართველოს მოსახლეობისთვის და სამი რამე არის დაკვეთა, რომელსაც ჩვენ ვასრულებთ პინაცლა და შევასრულებთ. რა თქმა უნდა, ჩვენს პარტნიორებთან ერთად. ეს არის შეგება. შეგისრულებიათ არა. ეს არის სტაბილურობა ქვეყნის შიგნით და ეს არის განვითარებული. ძალიან დიდი მადლობა გიორგი რეფუაში პარტია მოქალაქეები, ლადო ბოჟაძე ქართული ოცნება, თაზო დათუნაშვილი რელო საქართველოსათვის და გიორგი კაპანაძე ნაციონალური მოძრაობა. ძალიან ცხარე დისკუსია იყო. ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს, რომ გვადევნებდა თვალყურს და გწერდა ძალიან აქტიურად კითხვებს თავად აქტორებისადმი. ძალიან ბევრი კითხვა იყო, სხვა შორის შენი მისამართით და შენიშვნებით, რომ საქმეც აი აღძრული არისო უცნობთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს, მადლობა მონაწილეებს, საქართველოს სიყვარულით გემშვიდობებით.